მშვიდობისა, საქმიან 16 ოქტომბერს ვიწყებთ პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი დღეს სავარაუდოდ მედიისთვის ბრიფინგს გამართავს. ვიცე-პრემიერმა კითხვას პასუხი დადგება თუ არა დღის წესრიგ ჟანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტა სწორედ დღეს უნდა გასცეს საჯაროდ. მაიაცკიტიშვილმა ანაკლის კონსორციუმისათვის კონტრაქტით გათვალისწინებული ვადა გუშინდელი სამუშაო დღის ბოლომდე წინასწარი პროგნოზის გარეშე მისცა და ჟურნალისტებთან მხოლოდ კონტრაქტით გათვალისწინებული პირობები და გარემოებები ჩამოთვალა. სამუშაო დღის დასრულებამდე 3 საათით ადრე კი ანაკლის კონსორციუმში უპასუხეს, რომ დამატებით დოკუმენტების წარდგენაზე ისინი უარს ამბობდნენ და გასული კვირის ხუთშაბათს სამინისტროსთვის წარდგენილ წერილზე მიგვითითეს. დეტალებს ამ თემაზე რამდენიმე წუთში გავშლით. იქამდე ჩავხედოთ რიცხვებს, რომლის მიხედვითაც 2019 წელს ექსპორტი 11%-ით არის გაზრდილი. იანვარ-სექტემბერში წინასწარი მონაცემებით გასული წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, საგარეო ვაჭრობის მოცულობა 9%-ით გაიზარდა და ჯამურად 9 მილიარდ 100 მილიონი დოლარის ტოლი გახდა. სექტემბერში რუსეთიდან შემოსული ფულადი გზავნილები შემცირებულია, ევროკავშირიდან კი გაზრდილი. საზღვარგარეთ დასაქმებულთა მიერ საქართველოში გადმორიცხული თანხა სექტემბერში წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 18 მილიონი დოლარით, ანუ 14%-ით გაიზარდა. ამავე დროს სექტემბერშივე საქართველოსთან საზღვარგარეთ 20,5 მილიონი დოლარია გადარიცხული, რაც წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 1,200,000 დოლარით მეტია. სტატისტიკის სამსახურის კიდევ ერთი ინფორმაციით 2018 წელს საქართველოში საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებული 2096 საწარმო ფუნქციონირებდა, რომელთა დეკლარირებულმა შემოსავალმა 5,312,300,000 ლარი შეადგინა. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია წერილს აქვეყნებს და შრომის კანონმდებლობაში ცვლილებებს პრინციპული პოზიციით, მხოლოდ შესაბამისი ანალიზის საფუძველზე და ისიც ეტაპობრივად ითხოვს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორის ბიუჯეტის შესრულების 8 თვის მაჩვენებლების მიხედვით კი შემოსულობების მოცულობამ 7 მილიარდ 800 მილიონი ლარი შეადგინა, ხოლო გაწეულმა გადასახდელებმა კი 8 მილიარდ 100 მილიონი ლარი. აშენდება თუ არა ანაკლის სპორტი? ამ კითხვაზე პასუხს დღეს და ამ ეთერში ვერ მიიღებთ. ვერც იმას გეტყვით, ეს მშენებელი კონსორციუმი იქნება თუ არა. ჯერ კიდევ არის დრო ვარაუდის და დასკვნებისათვის. ჯერ ვერც იმას გეტყვით, გადაჭრით, შეწყვეტს თუ არა მთავრობა ანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულებას მაინც და მაინც დღეს. სავარაუდოდ არა. ამ კითხვაზე პასუხი დღეს ოფიციალურად უნდა გახდეს ცნობილი, თუმცა იქამდე გუშინ მაიაცკიტიშვილმა ერთ-ერთ ეთერში საუბრისას თქვა, რომ სავარაუდოდ გადაწყვეტილება მიიღება და წლის ბოლომდე მიეცემა კონსორციუმს ვადა იმისათვის, რომ ვალდებულებები შეასრულონ. ჩვენ დილიდან საქმიანად ვიწყებთ დღეს და არაფერს გამოგაპარებთ. მაინც ვიდრე წინსწრებად ჩანიშნული შეხვედრა მედიასა და ვიცე-პრემიერს შორის შედგება, სად ვართ დღეს? აი ამას უნდა მივყვეთ. დღეს 16 ოქტომბერია, დღე როცა ანაკლის განვითარების კონსორციუმისათვის რამდენჯერმე გადავალდებული დედლაინის დრო ხელშეკრულებით გუშინ სრულად ამოიწურა. დიახ, ეს იყო გუშინ. გუშინ იყო დღე, როცა ორი საკმაოდ გაწონასწორებული მხარის განცხადებები მოვისმინეთ და სიმშვიდით პრინციპში არც ერთი გამოირჩეოდა. ქონდა თუ არა რომელიმე სამი საფუძველი. დიახ, ორივე მხარისათვის, რომელიც ქვეყნისათვის ამ უმნიშვნელოვანესი პროექტის საჯარო კერძო პარტნიორობის მხარეს წარმოადგენს, ემოციურობა ლოგიკური იყო, იმიტომ რომ ვითარება ნამდვილად არ არის მარტივი. 12 საათზე მედიასთან შეხვედრა გუშინ ჯერ ვიცე-პრემიერმა ჩანიშნა. ზუსტად 3 საათში, ზუსტად 3-ზე და ზუსტად 3 საათით ადრე, ვიდრე კონსორციუმის მხრიდან სახელმწიფოსათვის ინვესტორების შესახებ დოკუმენტაციის წარდგენის ვადა ამოიწურებოდა, ჟურნალისტების კითხვებზე საპასუხოდ შეიკრიბნენ ანაკლის კონსორციუმის წარმომადგენლები და იქვე თქვეს, რომ ამით გუშინდელი დღე სრულდებოდა. კითხვა-პასუხი ორივე შემთხვევაში მოცულობით ქრონომეტრაჟს ითვლის, თუმცა სრულად არ ნიშნავს ეს, რომ ყველა კითხვაზე პასუხი მიღებული გვაქვს. აქაც ცალსახა პასუხია, რომ არა. რადგან პასუხები ჯერ ბევრ რამეზე არ გვაქვს, მოდით განმარტებებს მივყვეთ და იმ პასუხებს, რაც გვაქვს. მაიაცკიტიშვილმა რეგიონული განვითარების სამინისტროში მედიისთვის გუშინ კიდევ ერთხელ ჩაიკითხა ის ვალდებულებები და პირობები, რომელიც ანაკლის კონსორციუმს სწორედ გუშინდელი მონაცემებით დარჩენილ 6 საათში უნდა შეესრულებინა. რა იყო ეს ვალდებულებები? კონსორციუმს წარსადგენი აქვს ახალი ინვესტორების და კაპიტალის შევსების შესახებ სავალდებულო დოკუმენტები და ამასთანავე კომპანია ვალდებულია, რომ წარმოადგინოს ბანკებთან შეთანხმება სახელმწიფოს პროექტის დაფინანსებაზე.
15 ოქტომბერს კონსორციუმმა უნდა შეასრულოს ორი ვალდებულება. უნდა წარმოადგინოს საკუთარი კაპიტალის მოზიდვაზე პოტენციურ ინვესტორებთან 120 მილიონი დოლარის ოდენობით კაპიტალის მოზიდვაზე ხელმოწერილი სავალდებულო ხელშეკრულებები, რომელთა ძალაში შეხვდა არის დამოკიდებული ბანკებისგან 400 მილიონი დოლარის ოდენობით სესხების მოზიდვაზე. მეორე ვალდებულება არის წარადგინოს საერთაშორისო ბანკებთან ხელმოწერილი წინასწარი შეთანხმებები 400 მილიონი დოლარის ოდენობით სესხების მოზიდვაზე იმ პირობებით, რომელიც იქნება მისაღები მთავრობის ნაწილში საქართველოს მთავრობისთვის. ამ განცხადებისას მოლოდინისთვის დრო ჯერ კიდევ იყო, თუმცა მალევე გაერგვა, რომ ორშაბათს საჯაროდ თქმული შეცვლას არ აპირებდნენ დანაკლის კონსორციუმი დამატებით არანაირი დოკუმენტის წარდგენას გუშინ აღარ გეგმავდა. არანაირი დოკუმენტაციის ჩაბარებას დღეს აღარ ვაპირებთ. ხედვა თუ როგორ უნდა წავიდეს პროექტი წინ, წარუდგინეთ მთავრობას, ჩვენ არაფრის სხვა წარდგენას არ ვაპირებთ, კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ არის კონკრეტული ქმედებები, მე ამაზე ვისაუბრე, რომ გადასადგმელი მთავრობის მხრიდან ელემენტარული მხარდაჭერასთან დაკავშირებით იმ ინვესტორების, რომლებიც მობილიზებულები არიან ინვესტიციის განსახორციელებად და ეს მინიმალური ნაბიჯები თუ გადადგმული არ იქნება მთავრობის მიერ, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსმევს თუ რა დამოკიდებულება აქვს მთავრობას ამ პროექტთან. იდუმალ წერილებს გუშინ კიდევ ერთი მიემატა. ხუთშაბათს ანაკლის კონსორციუმისგან სახელმწიფოსთვის გაგზავნილი წერილი მთავარ ინტრიგად ამ პრესკონფერენციის შემდეგ მაინც დარჩა. დილით ვიცე-პრემიერმა უარყო ინფორმაცია, რომ მათთან გადაგზავნილი წერილი რაიმე სახის გეგმებს შეიცავდა, თუმცა განსხვავებული იყო კვლავ ლევან ახვლედიანის პოზიციები. დარწმუნებული ვარ მას შემდეგ, რაც თქვენ თუნდაც ბოლო წერილს გაიცნობით, თუ ანაკლის განვითარების კონსორციუმი როგორც პასუხისმგებლიანი ინვესტორი ჩათვლის საჭიროდ გაასაჯაროოს ეს ინფორმაცია, თქვენ დარწმუნებით იმაში, რომ თუნდაც ბოლო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ბოლო წერილში იქნა წარმოდგენილი კონკრეტული გეგმები და ხედვები არ შესაბამება სინამდვილეს. მაიაცქიტიშვილის განცხადებით წერილში, რომელიც მათ მიიღეს, არ არის ასახული კონკრეტული გეგმები, ხედვები, არც ის, როგორ აპირებს კონსორციუმი ვალდებულებების შესრულებას. მან ანაკლის განვითარების კონსორციუმს მიმართა თავად გაასაჯარაონ სამინისტროსთვის გაგზავნილი წერილი. კონფიდენციალობის დარღვევა არც ლევან ახვლედიანმა ისურვა, თუმცა კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ პროექტის შეფერხების მიზეზი საქართველოს ხელისუფლების დამოკიდებულება გახდა, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში მათი მხრიდან ვლინდებოდა. მთავრობას ჩემი აზრით და ჩვენი აზრით ყველაფერი უნდა გაეკეთებინა იმისათვის, რომ და ყველანაირი მხარდაჭერა გამოეცხადებინა პროექტისთვის, რომ ეს პროექტი წარმატებით განხორციელებულიყო. სამწუხაროდ რეალობა არის აბსოლუტურად საპირისპირო. მთავრობამ იმის მაგივრად, რომ მხარდაჭერა გამოეცხადებინა, პრაქტიკულად საბოტაჟირება მოახდინა ამ პროექტის ბოლო რამოდენიმე თვის და კვირების მანძილზე. წოვე შეფასებებს ხელისუფლებისადმი კრიტიკული შინაარსით გუშინდელ პრესკონფერენციაზე არც კონსორციუმის სამეთვალყურო საბჭოს ახალმა წევრებმა არიდეს თავი. ჯონასი არ მორიდებია საუბარს იმაზე, რომ მთავრობამ ინვესტორების მიმართ ძალიან ნეგატიური და არასტუმარ მასპინძლური დამოკიდებულება გამოავლინა, რომელიც მისივე შეფასებით საქართველოში მისი 25 წლიანი ცხოვრებასა და მოღვაწეობის პერიოდში უბრალოდ არ შეხვედრია. ბრალდების ტონთან ერთად, როგორც ჩანს, სახელმწიფოს მხრიდან ბოლო თვეების განმავლობაში გადადგმული ნაბიჯების სხვადასხვა ინსტიტუციების შესრულებით ანაკლის კონსორციუმისათვის მთავარი არგუმენტი იყო პროექტთან დაკავშირებული ვალდებულების შესრულების გეგმაში ცვლილებისათვის. BMG-ის ინფორმაციით 10 ოქტომბერს, ანუ გასული კვირის ხუთშაბათს, ანაკლის განვითარების კონსორციუმმა ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმართა წერილით, რომელშიც კონსორციუმი მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ მიმდინარე სასამართლო პროცესიდან გამომდინარე ფორს-მაჟორის დადგომაზე მიუთითებდა და სახელმწიფოსგან პორტის პროექტის განხორციელებისათვის მთავრობასთან დამატებით მოლაპარაკებებს ითხოვდა. მართალია ინფორმაციაზე ღია დასტური ვერ მივიღეთ, მაგრამ კითხვაზე მიიჩნევს თუ არა მაიაცქიტიშვილი, მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის სამართლებრივი დევნის დაწყებას ფორს-მაჟორად, აი რას გპასუხობს ვიცე-პრემიერი. ბუნებრივია
არ აგვიქვავს, რადგანაც ანაკლის განვითარების კონსორციუმს აქვს საკუთარი ვალდებულებები, მამუკა ხაზარაძის ან გაბო ჯაფარიძის მიმართ არსებული სამართლებრივი პროცესი არის ცალკე არსებული სამართლებრივი პროცესი, რომელიც არ არის დაკავშირებული უშუალო კონსორციუმის ვალდებულებების შესრულებასთან, ის ვერ იქნება გახდებული როგორც რაიმე სახის ფორს-მაჟორი ერთის მხრივ და შესაბამისად დღეს ოქტომბერში ამაზე საუბარი, როდესაც კონკრეტული ვადის შესრულების დრო დგება, ვფიქრობ, რომ არის სრულიად უადგილო. დიახ, ეს სიმართლეა, ვალდებულებები კონსორციუმის მიერ არის აღებული, მაგრამ მართლა მაინტერესებს, ვისთვის შეიძლება იყოს დამაჯერებელი, რომ როცა მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ფულის გათეთრებაში დასდეს ბრალი, ეს არც ინვესტორებისთვის იქნებოდა დაბრკოლება და არც პოტენციური პარტნიორებისათვის. მაინტერესებს მეთქი კი ვამბობ, მაგრამ რა პასუხია ამაზე განცდის დონეზე ყოველ შემთხვევაში ალბათ გასაგები არის. ან ვის ჰქონდა ილუზია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და სისტემური ბანკის დამფუძნებლებზე ცალსახად ფულის გათეთრების საქმეზე ბევრ კითხვასთან დაკავშირებული და ასოცირებული საქმე არ აისახებოდა საინვესტიციო კლიმატზე. ან ლონდონის ბირჟაზე განთავსებული კომპანიების აქციების ფასი საერთოდ თუ არის ვინმეს მხრიდან მოკითხული და ამაზე ნაფიქრი. ამაზე ბევრი თავად კონსორციუმის დამფუძნებლებმაც ისაუბრეს და ფაქტებმაც საჩვენა, რომ ყველაფერი ისე მარტივად არ არის, როგორც ისმინება, მით უმეტეს ტელევიზორიდან როგორც ისმინება. ანაკლის კონსორციუმმა შესაძლოა ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის ჯერ არ აშენებული უფლება დაკარგოს. ამის მიზეზი ოფიციალურად მთავრობას ხელში აქვს, ხელმოწერილი. ბევრჯერ გადაწეული ვადების ფონზე გუშინდელი დედლაინი ყველა მოთხოვნის შესრულებით ნამდვილად არ ამოწურულა. კონსორციუმს არ ჰყავს ინვესტორი კომპანია, რომელზეც სახელმწიფოსგან დასტური ექნებოდა. კონსორციუმს არ აქვს არც ფინანსური გარანტიები, რომელიც მას ამ მნიშვნელოვანი პროექტის პირველი ფაზის დასრულებისთვის სჭირდებოდა. მაგრამ ხომ არ შეიძლება რომ ყველაფერი მხოლოდ ამ ორ პირობამდე და ამ ორ წინადადებამდე დავიყვანოთ. რატომ მოხდა ასე? ამის დასკვნის შესაძლებლობა ალბათ გვაქვს. ბევრჯერაც გვისაუბრია და ბევრიც მოგვიყვანია იმ დღის წესრიგზე, რომელიც გასული წლის მიწურულიდან მოყოლებული ამ პროექტის და მისი დამფუძნებლების გარშემო გამიზნულად თუ შემთხვევით მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების წინ თავს იჩენდა ხოლმე. რა ბედიელი ანაკლის პროექტს? ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ვიდრე მასზე პასუხი გვეცოდინება, კიდევ ერთ კითხვაზე ველოდებით პასუხს. გაწყვეტს თუ არა მთავრობა კონსორციუმთან ხელშეკრულებას. მაია ცკიტიშვილის განმარტების მიხედვით, თუ კონსორციუმი დოკუმენტს არ წარმოადგენდა, სახელმწიფოს ამის სრული უფლება ჰქონდა. და დიახ, მას ამის სრული უფლება აქვს. და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ გუშინ ვიცე-პრემიერმა თქვა, რომ ამ უფლებას სავარაუდოდ წლის ბოლომდე არ გამოიყენებენ, მაგრამ წლის ბოლომდე თუ ვითარება არ შეიცვალა, მაშინ რა იცვლება ჯამში და რა მნიშვნელობა აქვს დარჩენილ ორ-თვე ნახევარს. ფაქტია, ის რაც ვალდებულებებით არის გაწერილი, ჯერჯერობით არ არის შესრულებული და თუ ხელშეკრულება შეწყდება, ვიცით რა ზისამს ანაკლის კონსორციუმი. ისიც ნუ რავის დაავიწყდება, რომ მხარეები, რომლებიც იდეაში პარტნიორები უნდა იყვნენ, ბოლო ორი თვეა აქტიურად ემზადებიან სასამართლოსთვის და ეს, ანუ ამის იდენტიფიკაცია ყველა დონეზე ჩანდა და ახლაც ცალსახადა სახეზეა. ფინგის დროს ითქვა, რომ აი თავად ხვალე თუ ჩვენ ასე ვთქვათ არ წარმოადგენთ კონკრეტულ დოკუმენტებს, რომ მთავრობას აქვს ასე ვთქვათ უფლება რომ შეწყვიტოს ხელშეკრულება. მე კიდე მინდა სრული პასუხისმგებლობით ვთქვა, რომ ამ ასე ვთქვათ ამ გზას თუ დაადგება მთავრობა, არც ერთი და ამას კიდევ ერთხელ თუ გათვითცნობიერებული ადამიანი გეუბნებით, რომელმაც 4 წელიწადი გავატარე ამ პროექტის ასე ვთქვათ მართვაში, არც ერთი მაღალი რეპუტაციის მქონე ინვესტორი თუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი ამ პროექტს აღარ გაეკარება. და ეს პროექტი ძალიან დიდი ხნით გაჩერდება. აგიკვირდებათ და ხელშეკრულების მოშლის პროცედურა დეტალებში არ მაქვს შესწავლილი. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ველოდებით დღევანდელი დღის დასრულებას და მივცეთ საშუალება კონსორციუმს, რომ ეს ვალდებულებები შეასრულოს და რაიმეზე ვისაუბროთ ხვალ. როდის იქნება დღეს მაია ცკიტიშვილის დაპირებული განცხადება, ეს ჯერ არ ვიცით. BMT-ის მკითხველი და ჩვენი სოციალური ქსელების მიმდევრები ამ ამბავს ნამდვილად არ გამოაკლდებიან. რაც შეეხება ხელშეკრულების გაწყვეტის პირობებს. თუ მთავრობამ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო, მათ ამისათვის მზას სამოქმედო რუქა ნადვილად ხელმისაწვდომი აქვთ. რამდენიმე თვის წინ იურიდიულ კომპანია White & Case-იც დაიქირავეს, რომელსაც სხვა საკითხებთან ერთად უნდა მოემზადებინა ანალიზი. რა შედეგები მოჰყვებოდა ანაკლის განვითარების კონსორციუმთან საინვესტიციო შეთანხმების შეწყვეტას.
გაიზარდა. სხვადასხვა ამ დოკუმენტის შინაარს ჩვენ ვცდილობთ რომ რამენაირად მივწვდეთ, მაგრამ ჯერჯერობით ეს დოკუმენტი ხელმისაწვდომი საჯაროდ არ არის. და პრინციპში რას გვაძლევს ანალიზი, თუ დღეს ვიგებთ რომ ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა სულ მინიმუმ რამდენიმე წლით გადაიჩუჩებს, ან თუნდაც 2 თვის შემდეგ გავიგოთ ეს. ამ კითხვაზე პასუხისათვის სივრცეს მაყურებელს დაგიტოვებთ, მით უმეტეს პასუხებისათვის საკმარისი ინფორმაციაც გაქვთ საქმიან მაყურებლებს, განსჯის უნარიც და ბერკეტიც რეაქციისაა, რომლის გამოსახატადაც მხოლოდ ბუნებისაგან ბოძებული არაღია საჭირო. ხმა თითოეული ადამიანის ხმა. დღევანდელ გადაწყვეტილებაზე აუცილებლად მოგიყვებით, იქამდე სხვა დანარჩენ სიახლეებს ჩავხედოთ, ანაკლია მნიშვნელოვანი და მთავარი ამბავია, თუმცა მიმდინარე ამბებიც არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გამოვტოვოთ, არც საქმიანი დილის ეთერში და არც BMG-ის მკითხველებისათვის. 2019 წლის სექტემბერში წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი 70 თეთრით არის გაზრდილი. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, სექტემბერში შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი 189 ლარი და 90 თეთრი გახდა. 2018 წელს სადაზღვაო კომპანიების მიერ გამომუშავებულმა პრემიამ კი 493 მილიონ 800.000 ლარი შეადგინა. მეტროსადგურ გოცირიძის რეკონსტრუქციის მიზნით მეორედ გამოცხადებული ტენდერი უარყოფითი შედეგით დასრულდა. მეტროს რეაბილიტაცია კომპანიებს არ სურთ. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოში საგარეო ვაჭრობის ბრუნვა 9 მილიარდ 193 მილიონ 700.000 დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელს 9% აღემატება. საქსტატის ინფორმაციით, ექსპორტი 2 მილიარდ 719 მილიონი დოლარი იყო, ანუ 11.1%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 3.3%-ით არის გაზრდილი და 6 მილიარდ 474 მილიონი დოლარი შეადგინა. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის იანვარ-სექტემბრის პერიოდში 3 მილიარდ 755 მილიონი დოლარი დააფიქსირა და ეს არის საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40.8%. 2019 წლის სექტემბერში წინა თვესთან შედარებით საარსებო მინიმუმი გაზრდილია 70 თეთრით. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, სექტემბერში შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი არის 189 ლარი და 90 თეთრი. მაშინ როცა აგვისტოში ეს იყო 189 ლარი და 20 თეთრი. 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით კი სექტემბერში საარსებო მინიმუმი 19 ლარი და 70 თეთრით გაიზარდა. 2018 წლის სექტემბერში ეს თანხა იყო 170 ლარი და 20 თეთრი. საქსტატის მონაცემებს თუ ავიღებთ, აგვისტოსთან შედარებით 70 თეთრით გაზრდილი არის ერთი ადამიანის საარსებო მინიმუმი, მაშინ როცა ის იყო 168 ლარი და 20 თეთრი, ანუ ლარი და 30-ით გაიზარდა ჯამში საშუალოდ ოჯახის საარსებო მინიმუმი, ამ შემთხვევაში 318 ლარი და 60 თეთრი გახდა. საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი 2018 სექტემბერში სხვათა შორის 33 ლარი და 20 თეთრით ნაკლები იყო. ახლა შემოსავლებს ჩავხედოთ, მათ შორის უცხოეთიდან გადმორიცხულ თანხებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2019 წლის წინა თვეში, ანუ სექტემბერში, ფულადი გზავნილების მოცულობა 13.9%-ით გაიზარდა და თითქმის 150 მილიონი შეადგინა 159 მილიონ 800.000 დოლარი. კლებას რუსეთიდან შემოსული ფულადი გზავნილები კვლავ განაგრძობს, ევროკავშირიდან კი პირიქით კვლავ მატების ტენდენცია გვაქვს. ამის მიუხედავად, ცალკეული ქვეყნები და ყველაზე დიდი მოცულობის გადმორიცხვები მაინც რუსეთიდან ხორციელდება. იმ ქვეყნების ჩამონათვალი, საიდანაც ყველაზე მეტი ფულადი გზავნილი შემოვიდა სექტემბერში, აი ასეთ სურათს გვაჩვენებს. კლება რუსეთის შემთხვევაში არის 3.7% და ჯამში შემოვიდა 36 მილიონ 300.000 დოლარი, მას იტალია მოჰყვება 21 მილიონ 80.000 დოლარით, გზავნილების ზრდა იყო 27.9% და საერთო წილიდან 14% უკავია დაახლოებით. საბერძნეთიდან გადმორიცხულ თანხებს საერთო წილის 10.73% უკავია და ზრდა 12.34% იყო. შეერთებული შტატებიდან გზავნილების 10.28% გადმორიცხვა 15 მილიონ 390.000. შემდეგი არის ისრაელი, თურქეთი, გერმანია, უკრაინა, ესპანეთი და ყაზახეთი. აქედან გზავნილების ზრდა 101.1%-ით დაფიქსირდა.
ახლა დედაქალაქის სიახლეებს უნდა გადავიდეთ. კახაკალაძე მთავრობის გუშინდელ სხდომაზე თბილისის მეტროში არსებულ სიტუაციაზე ისაუბრა, რომელიც მისი შეფასებით დამაკმაყოფილებელი არ არის. თბილისის მერის განმარტებით პრობლემას წარმოადგენს როგორც ვაგონების თვალსაზრისით არსებული მდგომარეობა, ასევე მეტროს სადგურებსა და გვირაბებში არსებული სიტუაცია. ჩვენ დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება. ეს არის ძალოვანი კაბელების სრულება, დაახლოებით 450 კილომეტრზე მეტი ძალოვანი კაბელების სრულება მოხდება, ასევე მთლიანად შეიცვლება გამნიავებლების სისტემა თავისი აგრეგატებით და მომავალი წლის ივლისში იქნება დამთავრებული ეს სამუშაოები. ამის გამო მეტრო 1 საათით ადრე ამთავრებს მუშაობას და ამისთვის მე ბოდიში მინდა მოვუხადო საზოგადოებას, უბრალოდ სხვანაირად შეუძლებელია ამ სამუშაოების წარმოება და ჩატარება. მოგვიანებით თბილისის ვიცე-მერმა განმარტა, რომ ამ ეტაპზე თბილისის მეტროპოლიტენში საექსპლუატაციო ვადაგასული არც ერთი შემადგენლობა არ მოძრაობს და როგორც ვიცე-მერი აღნიშნავს, 40 ახალი ვაგონის შესყიდვის შემდეგ მეტროპოლიტენში 48 შემადგენლობიდან მხოლოდ 10 შემადგენლობა შეიცვლება. რაც შეეხება მეტროსადგურების რეაბილიტაციის პროცესს, ირაკლი ხმალაძის განმარტებით კონკრეტული ვადების დასახელება, როდის დაიწყება და დასრულდება ეს პროცესი, მას გაუჭირდება, თუმცა მისივე ინფორმაციით ამ ეტაპზე ექსპერტიზის სამუშაოები მიმდინარეობს. მეტროსადგურ გოცირძის რეკონსტრუქციის მიზნით კი მეორედ გამოცხადებული ტენდერი უარყოფითი შედეგით დასრულდა. აღსანიშნავია, რომ სამუშაოები მათ შორის ბაქნის გადახურვასაც გულისხმობდა. თბილისის სატრანსპორტო კომპანიის მიერ მეტროსადგურის რეკონსტრუქციის და კაპიტალური რემონტის სამუშაოების შესყიდვის მიზნით კი ტენდერი ახლიდან 6 სექტემბერს გამოცხადდა. სატენდერო პირობების მიხედვით წინადადებების მიღება 27 სექტემბერს იყო დასრულებული. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 2.425.500 ლარი იყო. თბილისის მერის ინფორმაციით მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან A კატეგორიის ტაქსებს ქიმწმენდის ვაუჩერების უფასოდ მიღების საშუალება ექნებათ. კახაკალაძის განცხადებითვე მომდევნო ეტაპზე მერია კონტროლის მექანიზმის შექმნას გეგმავს იმისთვის, რომ ტაქსები მოწესრიგებული იყოს და ადამიანმა, რომელიც ამ სერვისით სარგებლობს, კომფორტულად იგრძნოს თავი და ავტომობილი იყოს უსაფრთხო და გამართული. დედაქალაქის მერის ინფორმაციითვე დღეის მდგომარეობით თბილისში 9000-მდე A კატეგორიის ტაქსი მოძრაობს და ეს ციფრები ყოველდღიურად ცვლადია. 2019 წლის 14 ოქტომბერს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა საკუთარ ვებგვერდზე საქართველოს შესახებ კიდევ ერთი საკრედიტო ხელშეკრულების შესახებ გამოაქვეყნა ინფორმაცია. 5 მილიონი ევროს სესხით ბაკურიანში სპეცტექნიკის და მუნიციპალური ავტობუსების შეძენაა დაგეგმილი. პროექტის მიხედვით საქართველოს ევრო 5 სტანდარტის დიზელის საწვავზე მომუშავე 10 ავტობუსს შეიძენს, ამასთანავე გათვალისწინებულია მუნიციპალური საჭიროების სპეცტექნიკის შესყიდვაც. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია FAO ევროკავშირის მიერ დაფინანსებული სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ფარგლებში სასოფლო სამეურნეო ინიციატივების მხარდასაჭერად საგრანტო კონკურსს აცხადებს. კონკურსი 2 საგრანტო კატეგორიას მოიცავს. საგრანტო კონკურსის მიხედვით არ დაფინანსდება საოპერაციო და საბრუნავი ხარჯები, დასაქმებულთა ხელფასები, სასოფლო სამეურნეო ნედლეულის და სათესლე მასალის ხარჯი და ორივე კატეგორიის შემთხვევაში კონკურსის ფარგლებში მოთხოვნილი ნებისმიერი თანხის ოდენობა უნდა იყოს მინიმუმ $1000 ექვივალენტი ლარში და მაქსიმუმ $150,000 ექვივალენტი ლარში. თბილისში უძრავი ქონების და სასტუმრო ბიზნესის საერთაშორისო ყოველწლიური ფორუმი ჩატარდა. ფორუმი საქართველოში პირველად Property Georgia's, FIAPSI Georgia's ინიციატივით ორგანიზებით და საქართველოს ბანკის პარტნიორობით გაიმართა და მასში 15-მდე ქვეყნის 300-ზე მეტი დელეგატი იღებდა მონაწილეობას. ამ ფორუმს თათია ჩაფეჩაძე ესწრებოდა და მოდი დეტალები მის მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. საქართველოში უძრავი ქონებისა და სასტუმრო ბიზნესის საერთაშორისო ყოველწლიური ფორუმი ჩატარდა. ღონისძიება Property Georgia's და FIAPSI Georgia's ინიციატივითა და საქართველოს ბანკის პარტნიორობით ქვეყანაში პირველად გაიმართა. ღონისძიების მიზანი მსოფლიო რუკაზე საქართველოს როგორც უძრავი ქონებისა და ტურიზმის საერთაშორისო მიმზიდველობის ცენტრად პოზიციონირება იყო. დღევანდელი ფორუმი ემსახურება იმას, რომ საქართველოს უძრავი ქონების და ჰოსპიტალიტის პოტენციალის მაქსიმალურად გატანა მოვახდინოთ საზღვრებს გარეთ. დღევანდელი საღამოს სტუმრები არის 50-ზე მეტი უცხოელი ინვესტორი
და ეს ზუსტად ის ფორუმია და ის არენა არის, სადაც ჩვენ მოგეცემა შესაძლებლობა, რომ საქართველოს საინვესტიციო პოტენციალი გავაცნოთ უცხოელ პოტენციურ და არსებულ ინვესტორებს. ჩვენთვის 2020 წელი იქნება მდგრადი ქალაქების განვითარების კუთხით მთავარი წელი და დაგეგმილი არის არაერთი ღონისძიება, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე მთავარი რაც არის 2020 წელს საქართველოში ასევე პირველად ჩატარდება დაჯილდოება საერთაშორისო პროექტების, ასევე ადგილობრივი პროექტებისაც და ეს იქნება ქვეყნისთვის შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მთავარი მოვლენა. ღონისძიებას მსოფლიოს 15-ზე მეტი ქვეყნიდან 300-ზე მეტი დელეგატი ესწრებოდა, რომლებმაც ადგილობრივი კომპანიების წარმომადგენლებთან ერთად ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები განიხილეს, როგორიცაა მდგრადი ქალაქების მშენებლობის ეკონომიკური შედეგები, ურბანული ინფრასტრუქტურისა და ტურიზმის განვითარება, ასევე ფინანსებზე წვდომა და ქვეყნების საინვესტიციო შესაძლებლობები. ღონისძიების მიზანი არის, რომ მოხდეს უძრავი ქონების დაინტერესებული ინვესტორების მოზიდვა ქვეყანაში. ჩვენი ქვეყნის ბაზარი, როგორც იცით, საინტერესო არის საერთაშორისო ინვესტორებისათვის და ეს ერთ-ერთი პლატფორმა არის, სადაც მოხდება განხილვა და კონკრეტული გეგმების დასახვა. უძრავი ქონების განვითარება და ტურიზმი, გარდა იმისა, რომ არის ორი მამოძრავებელი ძირითადი ძალა ჩვენი ეკონომიკის, ქალაქის ეკონომიკის განვითარების, ასევე ძალიან მჭიდროდ არის გადაჯაჭვული ერთმანეთთან, იმიტომ რომ სწორი განვითარება უძრავი ქონების, რომელიც არის ჩვენი ძირითადი ამოცანა, ხელს უწყობს იმას, რომ ტურისტებმა ქალაქში დავიგზავნონ უფრო კომფორტულად და ის ყველა ის სიკეთეები და ყველა ის საინტერესო ასპექტები, რომელიც გააჩნია ქალაქს, უფრო კარგად და კომფორტულად გაიცნონ. ფორუმის პანელურ დისკუსიებში მონაწილეობა 25-ზე მეტმა საერთაშორისო და ადგილობრივმა პრეზენტატორმა და პანელისტმა მიიღო. ღონისძიებას სამთავრობო სექტორისა და ბიზნესის, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი საერთაშორისო ტიპის ფორუმი უტარდება საქართველოში. ეს კიდევ ხაზს უსმევს იმ ფაქტს, რომ უძრავი ქონების ბაზარი საქართველოში ძალიან ვითარდება ძალიან სწრაფი ტემპებით. ესეთი ტიპის საერთაშორისო მონაწილეები, როგორც არიან ამ ფორუმში, კიდევ ხაზს უსმევს იმას, რომ ხდება ამაღლება კულტურის, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეკოლოგიური კუთხით, სამშენებლო სექტორის განვითარების კუთხით, რაც ყველა ის საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია აღნიშნული სექტორის სწორი განვითარებისთვის მომავალში. ფორუმის ფარგლებში დღეს და ხვალ 50-ზე მეტი ინვესტორისათვის თბილისსა და რეგიონებში უძრავი ქონების საინვესტიციო ტურები გაიმართება. სტუმრობის მიზანია ინვესტორები გაეცნონ უძრავი ქონებისა და ტურიზმის საუკეთესო შეთავაზებებს მთელი ქვეყნის მასშტაბით. წარმატებები ამ ფორუმის ძალიან საინტერესო იდეის ავტორებს, ორგანიზატორებს დარწმუნებული ვარ, რომ მათგან კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო იდეას გავიზიარებთ საქმიანი მაყურებლისათვის. ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციის დრო არის, რომ ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. როგორც შესაბამისი სააგენტო გვაცნობებს, ამინდი განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადამნოცრებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად ნალექოთ ჩაივლის დღე. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. ასე ამინდი იქნება დღეს საქართველოში 16 ოქტომბერს. როგორი ტემპერატურა გეელვდებათ ქალაქების მიხედვით ამას ეკრანზე ნახავთ. ამ ყველაფრის შემდეგ გადავხედავთ ფრენების განრიგს ტავ ჯორჯიას მიერ მოწოდებულს და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით ძალიან საინტერესო თემით და სტუმრობით.
Forbes-ის სახარი ნომერია და ამ ბრენდის ქვეშ პლანეტის მასშტაბით Forbes-ის 34 ლიცენზირებული გამოცემა 5 კონტინენტს, 27 ენას და დროის 24 სარტყელს აერთიანებს. მათ ყველა საერთო მისია აქვს ანტრეპრენორული კაპიტალიზმის რწმენა მის ნებისმიერ გამოვლინებაში. როგორია Forbes-ის მსოფლიო, რაც წერენ ანგოლაში, ბრაზილიაში, ჩინეთში, კოსტა-რიკაში ან საქართველოში Forbes-ის ჟურნალისტები, როგორია მათი წარმატებული ისტორიები და მიზნები, პირველი ბიზნეს გამოცემის Forbes-ის მეშვეობით მსოფლიოს მასშტაბით ახლა მარიამ ადამიანი და ანუკა ჯოხაძე გვამოგზაურებენ მთელი მსოფლიოს გარშემო. მოგესალმებით დილაშვიდობის. მთელი საუკუნეა რაც გლობალური მედიის, მძიმეწონოსანი ბიზნესის, ინვესტირების, ტექნოლოგიებისა და ანტრეპრენორების შესახებ ღრმა და ამავდროულად ფართოდ აღქმა და ანალიზს თავაზობს მსოფლიოს. არც იმას ივიწყებს, რომ ამ ცოდნით გამდიდრებულ ადამიანებს მიანიშნოს, როგორ დაატანონ გემო თავიანთი შრომის ტკბილ ნაყოფს. ასეთია მედია ბრენდის მთავარი ნიშა მთელს მსოფლიოში, მათ შორის მაგალითად ჩინეთში, სადაც Forbes-ი ისეთ ადამიანებს ეწერს, როგორც მაგალითად უძრავი ქონების მილიარდერი ჰიუკა იანია, ის ჩინეთში ნომერ პირველი ფილანთროპია, რომელმაც 2018 წელს 590 მილიონი დოლარი გასცა სიღარიბის შემცირების პროგრამებისთვის. მსგავსი აქცენტები კეთდება ასევე ისრაელში, Forbes-ის რედაქციაში, რომლის მთავარი ამბავი სტარტაპერს ერეზ გალონსკს უკავშირდება, რომლისიც ამბოწყება მცირე დროში მოახერხა 100 მილიონი დოლარის მოზიდვა, ხოლო 2050 წლისთვის მსოფლიოს ურბანულ ცენტრებში მცხოვრებ 7 მილიარდ ადამიანს გამოკვეთავს. მარიამ, საინტერესო ამ დროს რა ხდება ანგოლაში, რაც წერს ადგილობრივი Forbes-ი. აქ სალვადორ აბეკასი გვხვდება ყდაზე, რომელიც კომპანია ინსულელენს უდგას სათავეში. ბიზნესი თავისი სერვისებით 160-ზე მეტ მომხმარებელს იზიდავს. ანგოლას შემდეგ კი ჯერი არგენტინაზეა, რომლის ყდაზეც Forbes-ის მილიარდ დოლარიანი სტარტაპების 2018 წლის რეიტინგში მოხვედრილი კომპანია F0-ა. ბიზნესი მომხმარებლის ვალიდაციის პროგრამულ უზრუნველყოფას ქმნის და მსოფლიოში უკვე სახელიც აქვს განთქმული. რაც შეეხება ბრაზილიას, ამ ქვეყნის ყდა ყოფილი მილიარდერის მაიკ კლეინის ქალიშვილს ნატალი კლეინს დაეთმო. 21 წლის ასაკში დაწყებული ბიზნესი და სავაჭრო იმპერია NK Story ამერიკულმა Forbes-მა ერთ-ერთ გამორჩეულ ყდად აღიარა. მოდი ანუკა ევროპაც მიმოვიხილოთ და ალბათ გაინტერესებთ რა წერს Forbes Italia. აქ მთავარი ამბავი არის ის, რომ ცნობილმა მოდის სახლებმა, მათ შორის ბულგარიმ, ფენდიმ და გუჩიმ, რომის ღირსშესანიშნაობების, მათ შორის ერთ-ერთი ტაძრისა და შადრევანი ტრეივის აღდგენისთვის დიდი რაოდენობის თანხა გაიღეს. ესპანური Forbes-ის ფურცლები კი ანტრეპრენერს ლუკა ბოვონს დაეთმო. ციტირებ, მოსახლეობის ზრდასთან ერთად ქალაქებმა უფრო ეფექტიანი საცხოვრებლები უნდა შემოგთავაზონ. ამბობს ლუკა, რომელიც სწორედ ამ აზრმა მიიყვანა Project Co-Living-ის შექმნამდე, რომელიც საზიარო ბინებში ოთახებს აქირავებს და მინდა საბერძნეთშიც გადავინაცვლოთ, სადაც Forbes-ი ათენში დაბადებულ NBA-ის სუპერ ვარსკვლავზე იანის ანტეტოკუმპოზე გვიყვება, რომელმაც გასულ წელს 53 მილიონზე მეტი გამოიმუშავა და ახლა ამ კაპიტალის ამუშავებაზე ფიქრობს. ტაილანდში ჯერ ვერ მიმემგზავრებით, მაგრამ Forbes-ი იქაურ ამბებზეც გვიყვება. ტაილანდური Forbes-ის გამორჩეულ ყდაზე ჩოკვატანას ოჯახია, რომელთა ბიზნეს საქმიანობაც საჰა გრუპს უკავშირდება. კომპანია, რომლის მართვაც უკვე მესამე თაობას გადაეცემა, ელექტრონული ვაჭრობის ბიზნესს ამითარებს და ამ წლის ბოლოსთვის ტაილანდში პერსონალის გარეშე მაღაზიასაც ხსნის. ეს კი ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არგუმენტია, რის გამოც ამერიკულმა Forbes-მა ტაილანდური Forbes-ის ეს ყდა გამორჩეულებს შორის დაასახელა. გადავინაცვლოთ ვიეტნამში. აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ყდა მილქისა და ლუცახერ საბაკოს მფლობელს მილიარდ ჩაროენ სირი ვადჰაკდის ისტორიას და ვიეტნამის უმსხვილეს მობილურ პროვაიდერ ვიეტელს დაეთმო, რომლებიც წელს Forbes ვიეტნამის ყველაზე ღირებული ბრენდების წლიურ რეიტინგში მოხვდნენ. არც იაპონია უნდა გამოგრჩეს, რა თქმა უნდა, სადაც ყდაზე მაკი კაპლინსკისა და მისი ქმრის ახალ სტარტაპს შეხვდებით. სილიკონ ველიზე დაფუძნებულ ავიაკომპანია NFT-ის სამგზავრიანი მფრინავი მანქანის პროტოტიპი უკვე შექმნილი აქვს. პორტუგალიური Forbes-ი კი ქვეყნის უმსხვილესი ციფრული გავლენის მქონე 25 ფიგურის რეიტინგის ლიდერს მსახიობ რიტა პერეირას შეეხო, რომელიც შემოსავლის 9 მილიონ მიმდევრიანი Instagram-ით აკეთებს, რაც შეეხება თურქეთს. აქ ბოლო 11 წელიწადში უძრავი ქონების ფასები ყველაზე დაბალ ნიშნულზეა, ეს არის მთავარი ამბავი, ხოლო 30 მეტროპოლიტური რეგიონიდან 28-ში საცხოვრებლის გაყიდვებმა 10%-ზე მეტად დაიკლო. აქვე ყაზახურ Forbes-იც გეტყვით, რომლის წარმატებულ ისტორიებს შორის ყურადღება რესტორნების მეფეზე ალმას აბდიგა პაროვზეა გამახვილებული, რომელიც უძრავი ქონების დეველოპმენტში ცდის ბედს და ქვეყნის ყველაზე დიდი ქალაქის ალმა-ატის ახალ უბანში 3,000 მილიონიან პროექტს იწყებს. და ბოლოს მივედით საქართველომდეც. ამერიკულმა Forbes-მა ქართული Forbes-ის ყდებიდან ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი
ქართველი ანტრეპრენერის მამუკა ხაზარაძის ისტორია შეერჩია 2017 წლის დეკემბრის ნომერში. ხაზარაძე TBC ბანკის ისტორიას უყვებოდა Forbes. დღეს კი მამუკა ხაზარაძემ ბიზნესი უკვე დატოვა და პოლიტიკაში წავიდა. ყოფილი ბიზნესმენი, რომელიც მმართველ პარტიას დაუპირისპირდა. მგონი რთული მისახვედრი არ არის თემის აქტუალობიდან გამომდინარე, რატომ შეერჩია ამერიკულმა Forbes-მა სწორედ ეს ყდა. Forbes-ი კიდევ ბევრ სიურპრიზს ამზადებს მკითხველისათვის და იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ვიქნებით ისეთივე აქტიურები და აქტუალური თემები წარმოდგენილები. იქამდე მოსაყოლი საქმიან ეთერებში ბევრი გვაქვს. მადლობა მარიამს და ანუკის. 30-31 ოქტომბერს Touch Digital Summit-სა და თბილისის სტარტაპ ბერეაუს პარტნიორობით საერთაშორისო ციფრული კონფერენცია Touch-ი წელს უკვე მეოთხედ გაიმართება. ამ კონფერენციას Google-ის, NASA-ს, Nike-ის, Facebook-ის ექსპერტები და წარმომადგენლები დაესწრაფიან. Touch-ის ინტელექტუალური პლატფორმაა, რომელიც ციფრულ ინდუსტრიაში ჩართულ პირებს და ამ სფეროს მრავალ საინტერესო მიმართულებაზე მომუშავე ორგანიზაციებს აერთიანებს. ეს ყველაფერი კი საქართველოში იყრის თავს. ბექა კვარცხავ ანტრეპრენერი, Touch-ის დამფუძნებელი და გური ქოიაო თბილისის სტარტაპ ბურეაუს თანადამფუძნებელი, Touch-ის თანაორგანიზატორი შემოგვიყვეს საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Forbes-ე კომპანიები კი ჩამოვთვალე, მაგრამ მოდი გითხარით კიდევ ერთხელ, რა ხდება თბილისში ოქტომბრის ბოლოს. რას უნდა ველოდოთ და რა ეტაპზე ხართ ამ წინა სამზადისის პერიოდში? ესე იგი 30-31 ოქტომბერს Touch-ი მეოთხედ გაიმართება. რაც გულისხმობს, რომ იქ მოსულ სტუმრებს დახვდებათ პრეზენტაციები იმ კომპანიების სპიკერებიდან, რომლებიც ახლა ჩამოდის. იქნება სტარტაპების ექსპო, იქნება ვორქშოპები, იქნება B2B შეხვედრები. ასევე სტარტაპები მიიღებენ პრეზენტაციების შეჯიბრში მონაწილეობას, რაც არის pitching competition-ი. და წელს კიდევ ერთხელ გამოვავლენთ წლის სტარტაპს, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მრავალი მიმართულებებით დაეხმარებიან და შეუწყობენ ხელს, რომ განვითარდეს. სად მოხდება შეკრება? სად არის 30-31 ოქტომბერს მთელი ეს ღონისძიება? რუსთაველის თეატრში, სადაც სხვადასხვა სივრცეებში გადანაწილდება სხვადასხვა აქტივობები, იქნება ორი სცენა, იქნება food zone, იქნება მოსასვენებელი ადგილები, კითხვები შემოდის ხოლმე ადგილი, რომელი უნდა ვიყიდო ან სანამ დავждე, ეს არის ღია სივრცე, ადამიანებს შეუძლიათ თავისუფლად გადაადგილდნენ, შეერჩიონ მათთვის სასურველი პრეზენტაცია და იმ პრეზენტაციას დაესწრონ, ან უბრალოდ ვიჯდნენ და იმუშაონ, ან ბენუარის ლოჟაში ჩამოჯდნენ და კონდეთ შეხვედრა და ასე შემდეგ. ამ მთლიანი თეატრი იქნება ერთი დიდი ზღაპარი, სადაც ცოდნის მიღების მრავალფეროვანი და საინტერესო ძალიან ბევრი იდეა იქნება გაჟღერებული, რომელსაც სტარტაპები ამუშავებენ. გასული წლების გამოცდილებით, რატომ არის საინტერესო და მნიშვნელოვანი სტარტაპებისათვის ამ კონფერენციაში მონაწილეობის მიღება? გარდა იმისა, რომ თქვა ერთი ადამიანისთვის გამორჩეულად, ვინც თქვა წარმატებას მეახდოს ამ კონფერენციაზე, ნუ გასაგები არის თქვა რა ბენეფიტით შეიძლება მიიღოს, მაგრამ დანარჩენებისთვის რა მნიშვნელობა აქვს და რა შესაძლებლობები ჩნდება მათთვის, ვინც იქნებიან თანამონაწილე? ზოგადად ცოდნის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია მთლიანად, რადგან წელს მოვისმენთ ისეთ თემებს, რაც არის როგორ შეცვალა კომპანიამ და გაუშვა მარკეტინგის გუნდი და ეხლა როგორ აკეთებს ხელოვნური ინტელექტი იგივე პროცესებს, რაც აკეთებდა ადამიანები და ეს უფრო აზუსტებს შედეგებს და უფრო ვინ არის მოხსენებლები ამ თემაზე? ზალანდო არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ევროპული ონლაინ შოპი. ასევე NASA გაგვიმხელს საიდუმლოს თუ როგორ გვიყვება ის კოსმოსის შესახებ. ზოგადად თემები და ესეთი სახის შეხვედრები ეხმარება ადამიანებს, რომ თავიდან გადაწყვიტონ, რომ საქართველოს არ არის მარტო მათი არეალი და მათი პროდუქტი შეიძლება იყოს გლობალისტვის და უკვე თავი დასაწყისშივე ფიქრობდნენ იმას, რომ ეს პროდუქტი უფრო მეტ მომხმარებელს უნდა შეხვდეს, ვიდრე 3 მილიონიან საქართველოს. თუმცა კარგი გარემო გვაქვს იმისთვის, რომ რაღაცები დავსტარტოთ, შევხედოთ, გავტესტოთ და უკვე ამის მერე შეგვიძლია გავიტანოთ დიდ აუდიტორიას. უბრალოდ თავიდანვე იდეები უნდა გულისხმობდეს იმას, რომ ეს იქნება გლობალური. შესაბამისად, ყველა ეს აქტივობა და პრეზენტაცია და თემა და მომხსენებელი ეხმარება ადამიანებს გაიგონ როგორ კეთდება პროდუქტი ტექნიკურად, რა საჭიროებები აქვს შემდეგ შესაფუთად და საკომუნიკაციოდ და ყველა შემდეგ წელს შეუძლია თვითონაც მოვიდეს სტარტაპით და
შეხვდეს ინვესტორებს. გურის ჩემ ბევრ სტარტაპთან გაქვს პრინციპში ბევრი მიმართულებიდან გამომდინარე და ბევრ ახალგაზრდასთან კომუნიკაცია. რამდენად ვართ ასეთი ტიპის კონფერენციებისთვის მზად, თუნდაც და რა ჩვენა გამოცდილება იმ წინა იგივე თაჩის კონფერენციებიდან გამომდინარე თუ სხვა შეხვედრებიდან გამომდინარე, რამდენად იღებენ დღეს სტარტაპები საჭირო ინფორმაციას ასეთი კონფერენციებიდან. თავად რამდენად არიან მზად იმისათვის, რომ ასეთი კომუნიკაციის შემდეგ რაღაც დამატებითი შეძინონ თავიანთ პროექტებს. მოგესალმებით პირველ რიგში. თუ დავაკვირდებით როგორ იზრდება თვითონ სტარტაპ community სხვადასხვა მიმართულებით არის ძალიან საინტერესო ტენდენციები ჩვენთვის. მიუხედავად იმისა, რომ თქვა ჩართული ვართ სხვადასხვა ასე თქვა ფორმატის ღონისძიების ორგანიზებაში, უშუალოდ თაჩი აერთიანებს ძალიან ბევრი ინტერესის მქონე ასე ვთქვათ, არა მარტო სტარტაპებს, მათ შორის სტუდენტებს ან ადამიანებს, რომლებიც ახლა იწყებენ ფიქრს, როგორ გადადგან პირველი ანტრეპრენერული ნაბიჯები. ან ვთქვათ, სტარტაპებს, რომლებიც არიან საწყის პოზიციაზე და უნდათ რომ ასე ვთქვათ, მეტი ინსპირაცია მიიღონ, მეტი გამოცდილება და ცოდნა შეიძინონ. და აი სწორედ ამ პრობლემას ჭრის თაჩი. იქ თავს იყრიან როგორც აღნიშნეთ, დიდი გლობალური კომპანიები, სადაც არის ძალიან არაფორმალური გარემო, ადამიანი არის მშვიდად და კონცენტრირებული არის, რომ ან თქვათ საქმიანი შეხვედრა კონდეს, ან ინსპირაცია მიიღოს, ან ახალი იდეა დაებადოს, ან საქმიან პარტნიორს შეხვდეს, ან საერთოდ ინვესტორი მოძებნოს და იპოვოს. ან უბრალოდ მოусმინოს ყველაფერს, შემდეგ იფიქროს და თქვათ უკვე შემდეგ თაჩზე დაბრუნდეს როგორც არ ვიცი სტარტაპი. ასე რომ თაჩის ფარგლებში ვცდილობთ რომ კონცენტრირება არ მოვახდინოთ რაღაც ერთ მიმართულებაზე, გვინდა რომ სტარტაპებს გქონდეთ აბსოლუტური ასე ვთქვათ თავისუფლების და მეტურად ბევრ მიმართულებას მოიცავს და ამას ის კომპანიებიც პრინციპში ადასტურებენ, რომელიც ჩამოვთვალეთ და რომელიც იგივე სოციალურ ქსელში თუ მოძებნიან თაჩის გვერდს, აღმოაჩენენ რომ ძალიან ბევრი საინტერესო მიმართება. მაგრამ რა ტიპის უნდა იყოს სტარტაპი, გარდა იმისა, რომ ის უნდა იყოს გათვლილი გლობალზე, რომელიც იქნება ფიჩინგის წარმოდგენილი, რომელიც უკვე საკუთარ თავს მისცემს იმის შესაძლებლობას და უფლებას, რომ ერთგვარ კონკურენციაში შევიდეს და პრეზენტაცია გააკეთოს ასეთი ტიპის კონფერენციაზე. აი, რა დონეზე უნდა იყოს სტარტაპი დღეს მიყვანილი, რომ თაჩზე წარმოდგენილი ფიჩინგის შემდეგ მას ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ რაღაცა წინ წასვლისათვის დამატებითი რესურსი გაუჩნდეს. თაჩზე გვაქვს pitching-ის ორი ვარიანტი, ერთი ვარიანტი გვაქვს, რომელსაც ვეძახით ახალი ფორმატი არის ეს და ქვია stories department, ისტორიების დეპარტამენტი, სადაც საწყისი, ანუ idea stage startup-ებს ვეძახით, ანუ სტარტაპებს, რომელსაც აქვთ საწყისი იდეა, ჩანასახის დონეზე, ეს არის უბრალოდ სავარჯიშო, ეს არის იმპროვიზაციული, ვთქვათ, სავარჯიშო, სადაც გამოდიან სხვადასხვა საწყისი სტარტაპები და აკეთებენ პრეზენტაციებს იმაზე, ვთქვათ, რაც რეალურად არიციან, ანუ ჩვენ თვითონ ვაკეთებთ პრეზენტაციებს და ასე ვთქვათ, ვქნით გარკვეულ სტრესული გარემოს სიმულაციას, სადაც სტარტაპი გამოდის და აკეთებს პრეზენტაციას იმაზე, რაც ცხოვრებაში არ უნახავს და ყავს რეალური აუდიტორია. ანუ ეს არის სავარჯიშო. რაც შეეხება pitching-ის ასე ვთქვათ კონკურსს, რომელიც თაჩზე ტარდება, აქ საწყისი ეტაპის სტარტაპებს სამწუხაროდ ჯერ ვერ ვეპატიჟებით, აქ უკვე ასე ვთქვათ შემდგარი სტარტაპები იქნებიან, აქ რეალური ჟიური იქნება და როგორც შარშან წელსაც თაჩი გამოავლენს 2019 წლის ყველაზე ასე ვთქვათ მისაღებ, ყველაზე საინტერესო გამართული სტარტაპ გეგმის ან იდეის ავტორს. ვინ არის ჟიურის წევრები და როგორ უნდა მოხდნეს სტარტაპები ან თუნდაც იგივე სიმულაციურ pitching-ზე ან უკვე კონკურსში ფაქტობრივად? როგორც გურიმ აღნიშნა, წელს seed stage startup-ებს ვიღებთ, ანუ რომლებსაც უკვე რაღაც ისტორია აქვთ, რადგან გარშემო და თაჩთან დაკავშირებულ ადამიანებში არიან ინვესტორები, რომლებსაც უბრალოდ ძალიან ბევრი ფული აქვთ დაინტერესებთ, უბრალოდ ძალიან კარგი სტარტაპები, შესაბამისად ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად ამ დონის სტარტაპები ყოფილიყვნენ და რაღაც კრიტერიუმები შევიმუშავეთ, რომლებიც გაიარეს, სადღაც 20-მდე სტარტაპი შეირჩა, რომლიდანაც
არიან როგორც ქართველები, ისე უკრაინული სტარტაპები, სომხური ან რეგიონი და ასე შემდეგ. გვინდა რომ ნელა საქართველოს გახდეს ჰაბი, საიდან შეიძლება კარი გავაღოთ სან-ფრანცისკოში ან ნებისმიერ იმ ადგილას, სადაც უფრო დიდი მასშტაბები. სტარტაპების შერჩევა უკვე დასრულებულია. თუმცა ყველა შეუძლია რომ მოვიდეს დასწრება ნახოთ გაიარონ რადგან ეს აადვილებს შემდეგ პროცესებს და ეს ეხმარება ადამიანებს რომ უფრო მალე მიხვდნენ რომ ისინი არიან ამ სამყაროს ნაწილი და არ არის მათი პროდუქტი რაღაც ლოკალური განვითარებისთვის მხოლოდ რამდენად ჟიურიზე ვიკითხე, ვინ იქნებიან ხო ჟიურიზე და რამდენად არის ქართული თქვათ ბიზნეს წრეებისგან დაინტერესება, რომ ან ჟიურიში მოხვდნენ, ან რაიმე ფორმით საინვესტიციოდ თქვათ მიიღონ თუნდაც ასეთი ფორუმებისას დამატებით ინფორმაცია, რომ აი შემდეგ გაუჩნდეთ სურვილი, რომ სტარტაპების თქვათ დამფინანსებლებად მოგვევლინონ ახლოს პერიოდში. შემდეგ ეტაპებში თაჩ გულისხმობს გავს განვითარებას, თუმცა ჟიურიზე გეტყვით, წელს იქნება ჟიურიდან Google იქნება Facebook-ი, იქნება Zalando და ასე შემდეგ. ისინი შეაფასებენ სტარტაპებს როგორც pitching-ში, ისე ბიზნეს მოდელში, რამდენად გამართულია, რა ტრეკინგი აქვს, რა გზა გაიარეს უკვე, რამდენად შეძლეს თანხის აწევა და ასე შემდეგ. ზოგადად ბიზნეს გარემო ამ მხრივ ცოტა რთულია, ეშინიათ ადამიანებს ტექნოლოგიებში თანხების დაინვესტირება, თუმცა ჩვენი შემდეგი ეტაპი და თაში შემდეგი განვითარება გულისხმობს, რომ თაში იქნება ყოველ კვარტალში, თაში ზღვაზე და მდინარეებთან, ყოველ ივენტს თავისი თემატიკა იქნება, რომ უფრო ნიშნულად განვითარდეს და ზოგადად გვინდა, რომ მთელი ამ ერთი წლის ციკლის განმავლობაში შევძლოთ და ბიზნესმენებს აუხსნათ, რომ თანხის დაინვესტირება ტექნოლოგიებში არის ისეთივე ჩვეულებრივი, როგორც სხვა ნებისმიერი მიმართულება. მაღალი რისკის მატარებელი, როცა სტარტაპებზე ვსაუბრობთ, თუმცა შესაბამისად მოგების თქვათ წილიც საკმაოდ მასშტაბურას ეს პრაქტიკა აჩვენებს. აი, ბოლო პერიოდში საქართველოში ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ სტარტაპების თქვათ რაღაცა ერთგვარი community საქართველოში ძალიან გაიზარდა. ბევრი ასეთი კონფერენციის ორგანიზატორი აღნიშნავს, რომ სურვილი იმის, რომ რეგიონის წარმომადგენლები საქართველოში იყვნენ თავმოყრილები და ელაპარაკებოდნენ ისეთ თქვათ ინვესტორებს, როგორც არიან სილიკონ ველიდან ან ბრიტანეთიდან ან რომელიმე ცნობილი თქვათ გაერთიანებებიდან ამის ცდელობა არის, მაგრამ რამდენად მარტივი იყო იმ ჟიურის წევრების დათანხმება წელსაც და წინა თქვათ პრაქტიკების შემთხვევაში, რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ და აქ აერჩიათ იდეები, აქ მოესმინათ დამატებითი თქვათ იდეები, ანუ ჩვენ კი ვლაპარაკობთ რაღაცა წინ წავედით, მაგრამ დარჩენილი სოფლიოსათვის ეს ძალიან პატარა ნაწილია, ხო, საქართველოში სტარტაპების თქვათ აქტიურობა. რამდენად არის რეალური შანსი, რომ შევძლოთ თუნდაც იგივე მასის და იგივე რაოდენობის შეთავაზება დარჩენილი სოფლიოსათვის და განვითარებულ სამყაროსათვის სადაც ეს ყოველდღიურობაში ძალიან ბევრი არის, რომ მათ საქართველოზე ქონდეთ სწორედ ორიენტირი, რომ დიახ, აქ შეიძლება რომ რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენელი და რამდენიმე ძალიან საინტერესო სტარტაპ იდეა მოისმინო. კი, შესაძლებელია სავსებით. მათ რამდენად ჯერათ, რომ ჩვენ ვიცით, რომ შეიძლება და გვინდა რომ გამოვიდეს. არა, ნახეთ, გვინდას თუ გავანებებთ თავს და გავაკეთებთ რეალურად ძალიან ჩვეულებრივია წელს ჩამოდის Google, NASA, Nike, Facebook-ი, Amazon-ი, Indiegogo, Microsoft-ი, IBM-ი, ანუ მე მგონი ყველა ლოგო გვახსენდება სახელებიდან გამომდინარე. ეს ხალხი დაინტერესებულია, რომ ჩვენი ეკოსისტემა განვითარდეს, ჩვენ რა დამატებითი კონტრიბუცია შევიტანოთ გლობალური პროდუქტებისთვის. ბევრი კარგი მაგალითია, რომელიც პატარა სტარტაპიდან გახდა Facebook-ის ერთ-ერთი დიდი რაღაც აგრეგატი, რომელიც რაღაც მონაცემს ამუშავებს ან ტექნიკურ გადაწყვეტილებას თავაზობს. ჩვენ ფიქრობთ, რომ ქართველებს აქვს შანსი, რომ ინტელექტუალური რესურსი დააგენერირონ და ის გაყიდონ გლობალური მომხმარებლებისთვის. შესაბამისად, ეს ხალხი ჩამოდის, იმიტომ რომ ერთი გაგვიზიაროს თავის ცოდნა, მეორე მოგცეს რჩევები და გაგვიზიაროს თუ რომელი გზები უფრო გამოცდილი და კარგია და მესამე, უბრალოდ მოგცეს იმის мотиваცია, რომ ჩვენ მივხვდეთ იმას, რომ ეს ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ. ძალიან მარტივი ის არის.
და იმედი რომ ყველაფერი გამოვა და არჩება მალე, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება, მაგრამ მოდი სანამ ოქტომბრის ბოლო მოსულა ძალიან ტექნიკური კითხვა უნდა დავსვრო, როგორ უნდა მოხდნენ ადამიანები, მესამე რეგისტრაცია თვითონ pitching-ზე დასრულებულია, მაგრამ ის ვისაც უნდა უბრალოდ დაესწროს და ნახოს, თუნდაც იმ შემთხვევაში რომ მომავალში თავად გახდეს ამ კონკურსის მონაწილე. როგორ დაარეგისტრირდნენ, როგორ მოხვდნენ რუსთაველის თეატრში? ალბათ კარგი იქნება რომ შებრძანდნენ Touch-ის, ასე ვთქვათ, Facebook-ის event გვერდში, სადაც წაიკითხავენ თუ რატო უნდა მოხვდნენ ღონისძიებაზე. ბექას და ჩემი ასე ვთქვათ ვრცელი დაფარვის შემდეგ Touch-ის თემაზე და ნუ შემდეგ გვაქვს გამოტანილი სხვადასხვა კატეგორიის ბილეთები, როგორც სტუდენტებისთვის, ასევე ასე ვთქვათ VIP კატეგორიის ბილეთები და აბსოლუტურად ყველას ექნება შესაძლებლობა, მათ შორის გვაქვს სტარტაპ პასი და ასე შემდეგ. ყველას ექნება შესაძლებლობა, რომ თავის ვთქვათ შესაბამისი ბილეთი იპოვოს და ბილეთები ხელმისაწვდომია 4-ვე პლატფორმაზე, რომელიც აქტიურია დღეს საქართველოში, Inventor.g, TKG ბილეთები.g და Eventix.g. შესაბამისად ყველას ურჩევთ, რომ არ გამოტოვოს ღონისძიება და დაიბევონ ბილეთი. Facebook-ს მიაკითხეთ ეგრევე, საქმიანობის მაყურებლებმა და დამატებით ინფორმაციას იქ ნახოთ. ამ საუბარს აუცილებლად ნახოთ ასევე სოციალურ ქსელებში და ჩვენს ვებგვერდზე bm.gr და ჩვენ აუცილებლად მოვიკითხავთ შედეგებსაც Touch-ის კონფერენციის შემდეგ, რომელიც 30-31 ოქტომბერს გაიმართება. მე გაგვარცხავს ანტრეპრენერს Touch-ის დამფუძნებელს და გური ქოიაოს თბილისის სტარტაპ ბერიაუს თანადამფუძნებელს და Touch-ის თანაორგანიზატორს მოსმისლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა წინ მცირე სარეკლამო პაუზა გულდება, ძალიან მალე დაგიბრუნდებით. შეუწყოთ თუ არა მთავრობა ანაკლის კონსორციუმის ხელშეკრულებას დღეს ოფიციალურად უნდა გახდეს ცნობილი. თბილისის მერის კახაკალაძის ინფორმაციით მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან A კატეგორიის ტაქსებს ქიმწმენდის ვაუჩერების უფასოდ მიიღების შესაძლებლობა ექნებათ. უშტელი მთავრობის სხდომაზე კახაკალაძემ თქვა, რომ თბილისის მერია EBRD-ის ფინანსური დახმარებით მეტროს 40 ახალი ვაგონის შესყიდვას გეგმავს. EBRD-ისგან აღებული 5 მილიონი ევროს სესხით ბაკურიანში სპეცტექნიკის და მუნიციპალური ავტობუსების შეძენაა დაგეგმილი. მსოფლიო ბაზარზე აზერბაიჯანული ნავთობის აზერელტის სიფის ფასი ბარელზე 2.71% დაეცა, რაც დაახლოებით $1.67 ცენტია. ამერიკის შეერთებული შტატების სანქციებს თურქეთის ლირაზე ჯერჯერობით გავლენა არ მოუხდენია. ბიზნეს პორტალი აღნიშნავს, რომ შტატების ეკონომიკურ შეზღუდვაზე ლირა მშვიდად რეაგირებს. Volkswagen-მა სამაგიერო თურქეთში ქარხნის გახსნის შესახებ გადაწყვეტილების მიღება გადადო. სიმშვიდე და მშვიდობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ეკონომიკაზე კონცენტრირებულმა კეთილდღეობისათვის უფრო მეტი საშუალება მივცეთ ჩვენს მოქალაქეებს, ეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა სომხეთის პრემიერთან შეხვედრის შემდეგ ერთობლივი განცხადებებისას აღნიშნა. მთავრობის მეთაურის თქმით, საქართველოსა და სომხეთს შორის მეგობრულ ურთიერთობას მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს და ეს მეგობრობა კიდევ უფრო უნდა გაღრმავდეს და ეფექტური გახდეს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ნიკოლ ფაშინიანთან შეხვედრისას განხილული იყო სავაჭრო და ეკონომიკური ურთიერთობები. ასევე საუბარი შედგა ტრანსპორტის და ენერგომატარებლების სფეროში თანამშრომლობის მნიშვნელობაზე. განაშენიანების რეგულირების გეგმის ფარგლებში ნარჩენების კონტეინერებისათვის ადგილების გამოყოფა სავალდებულო გახდა. თბილისის მერის განცხადებით ეს სიახლე მნიშვნელოვანი იქნება როგორც მოსახლეობისათვის, ასევე თბილ სერვის ჯგუფის წარმომადგენლებისათვის. განაშენიანების რეგულირების გეგმის დამუშავება, როდესაც ხდებოდა, არ იყო გათვალისწინებული თუ სად და როგორ უნდა განთავსებული იყო ნარჩენების ურნები. ეს გარკვეულ პრობლემებს წარმოადგენდა, იმიტომ რომ შემდეგ, როდესაც პროექტი დამთავრდებოდა, თბილ სერვის ჯგუფს უწევდა ადგილობრივ მოსახლეობასთან კომუნიკაცია, ეს თლათ დადებითი კომუნიკაცია არ იყო, ხშირად იყო ჭუბი, სად უნდა მომხდარიყო ნაგვის ურნების განთავსება, რომ იქ მცხოვრებ ადამიანებს შემდეგ ეს ნარჩენები სადღაც უნდა გადაეყარათ. ამიტომ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ თვითონ როდესაც მიმდინარეობს პროექტზე მუშაობა, პროექტშივე აისახოს ეს ყველაფერი, სად უნდა გათავსდეს და როგორი უნდა იყოს ეს პროექტი.
ევროპის ბაზარს ხილის ჭირის ახალი წარმოებელი კომპანია Organic Fruits ითვისებს. BMG-ის კომპანიის თანადამფუძნებელმა ოთარ ლომიძემ უთხრა, რომ მისი ბიზნეს პარტნიორები გერმანელები არიან და სწორედ ამიტომ კომპანიის პროდუქცია ძირითადად ევროპულ საექსპორტო ბაზრებზეა გათვლილი, ხოლო ქართულ ბაზარზე Organic Fruits-ის დაახლოებით 10%-ით წარმოადგენს. რა სახელწოდებით გავა კომპანია პირველად ექსპორტზე ამ დროისთვის ჯერ უცნობია. რაც შეეხება საფასო პოლიტიკას, ოთარ ლომიძის განმარტებით Organic Fruits-ი პრემიუმ ხარისხის პროდუქცია, ამიტომ ის მაღალ შემოსავლიან სეგმენტზე იქნება გათვლილი და შესაბამისად საქართველოში 1 კილოგრამი ხილის ჭირი 30-დან 50 ლარამდე ეღირება, ევროპულ ბაზარზე კი პრემიუმ სავაჭრო ქსელებში სპეციალური შეფუთვით გაიყიდება და მისი ფასი 20-დან 25 ევრომდე იქნება. კომპანია Meister Brau ლუდის მოყვარულებს გერმანული ნედლეულით დამზადებულ ქართულ ლუდს თავაზობს ნამდვილი იმერული სახელით იმასქენი. ინსპირაციის წყარო კი ოსური ლუდის შესახებ ინტერნეტში წაკითხული სტატია გახდა. დღეისთვის ლუდსახარში Meister Brau გაუფილტრავ ლუდს აწარმოებს, რომელიც ბაზარზე წარმოდგენილია როგორც ჩამოსასხმელი სახით, ასევე ბოთლში დადუღებული. ამ დროისთვის იმასქენის წარმადობა 2 ტონას შეადგენს. Meister Brau კი მომხმარებელს ასევე არყის გამოხდის სერვისიც თავაზობს, რომელიც გერმანული დანადგარებით ხორციელდება. კომპანია დაახლოებით 15 სახის ხილის არახს და ვისკს აწარმოებს. განათლებაზე წვდომის გაფართოებისა და სასწავლო გარემოს ხარისხის გაუმჯობესების მიზნით მსოფლიო ბანკმა საქართველოს 90 მილიონი ევრო ასესხა. ამასთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ პარლამენტში პლენარულ სხდომაზე ისაუბრა. სასესხო ხელშეკრულება საქართველოსა და რეკონსტრუქცია და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის გაფორმებულია. კაკაურიძე განმარტავს, რომ სესხი 2 ნაწილად გადმოგოცემა, საიდანაც 60 მილიონი ევრო სკოლების მშენებლობას მოხმარდება, თუმცა რეკონსტრუქციაც და რეაბილიტაციაც იგულისხმება ამაში 30 მილიონი ევრო კი უშუალოდ განათლების სამინისტროს მიერ განიკარგება როგორც ზოგადი, ასევე უმაღლესი განათლების მიმართულებით. საქსტატის მონაცემების მიხედვით 2018 წელს საქართველოში საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებული 2096 საწარმო ფუნქციონირებდა, რომელთა დეკლარირებულმა შემოსავალმაც 5 მილიარდ 312 მილიონი ლარი შეადგინა. აქედან უდიდესი წილი, თითქმის 75% მიეკუთვნება საპროცენტო და მასთან გათანაბრებულ შემოსავლებს, საიდანაც 9.7% საკომისიოებზე მოდის, ხოლო დარჩენილი 15.3% სხვა სახის შემოსავლებზე ნაწილდება. 2018 წელს საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებულ საწარმოებში დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობა იყო 38000 ადამიანი, რომელთაგანაც 59.7% ქალი იყო. არაფინანსური კორპორაციების აქტივების მოცულობამ 2018 წლის ბოლოსთვის 61 მილიარდ 700 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 6.6% უცხოური ვალუტით იყო გამოსახული. 2018 წლისთვის მთლიანი აქტივებიდან ფინანსური აქტივების მოცულობა 14 მილიარდ 300 მილიონი ლარია. არაფინანსური კორპორაციების ფასიანი ქაღალდების ღირებულებამ კი 2018 წლის ბოლოსთვის 2 მილიარდ 300 მილიონი ლარი შეადგინა. 2018 წელს ფინანსური აქტივების საერთო რაოდენობიდან მოკლევადიანი აქტივების მოცულობა 2 მილიარდ 400 მილიონი ლარი იყო. 2018 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ გამომუშავებულმა პრემიამ 493 მილიონ 800 ლარი შეადგინა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, აქედან 40.9% მოდიოდა სამედიცინო დაზღვევაზე, 15.4% სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევაზე, 15.2% ქონების დაზღვევაზე და 7.3% სიცოცხლის დაზღვევაზე. დანარჩენი 21.6% უბედური შემთხვევების და სხვა სახის დაზღვევაზე ნაწილდებოდა. რაც შეეხება ზარალს, საქსტატის მონაცემებით 2018 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ დამდგარი სადაზღვევო ზარალი იყო 329 მილიონ 300.000 ლარით განსაზღვრული, საიდანაც 51% სამედიცინო დაზღვევაზე მოდიოდა, 16.9% კი ქონების დაზღვევაზე, 13.8% სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევაზე და 2.9% სიცოცხლის დაზღვევაზე. დანარჩენი 15.8% უბედური შემთხვევის და სხვა სახის დაზღვევაზე ნაწილდებოდა.
ქართული კომპანიების ღირებულება ლონდონის საფონდო ბირჟაზე წლის დასაწყისიდან დღემდე 500 მილიონი ფუნტით არის შემცირებული, რაც სხვადასხვა მიზეზების შეგვიძლია რომ ავხსნათ. მამუკა ხაზარაძემ ბევრჯერ აღნიშნა, რომ ეს ყველაფერი TBC ბანკის გარშემო განვითარებულ მოვლენებს უკავშირდება. ჩვენ მისი გადამოწმება გადავწყვეტეთ, ლევან თაღიაშვილი არკვევდა თემის დეტალებს და ის მოგიყვებათ ექსპერტების და შეფასებებს არსებული საკითხის გარშემო, რაც ცვლილება განიცადეს კომპანიებმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე და როგორია მათი ამჟამინდელი მდგომარეობა. ეს უკვე სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. საქართველოს ბანკმა ფინანსური სიძლიერის. ქართულმა კომპანიებმა ლონდონის საფონდო ბირჟის კარი პირველად 2007 წელს შეაგეს, როდესაც საქართველოს ბანკის IPO განხორციელდა. საქართველოს ბანკი უკვე ლონდონის საფონდო ბირჟის პრემიერ ლიგაშია. მას შემდეგ ბევრმა წყალმა ჩაიარა. გადავიტანეთ 2008 წლის ომი, მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი. შევცვალეთ ხელისუფლება და მოვედით ისე, რომ ქართული კომპანიების ფასი ლონდონში მცირე ჩავარდნების გათვალისწინებით მაინც იზრდებოდა. ეს 2018 წლის ოქტომბრის მონაცემებია. 4-ვე კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია ჯამში 2.4 მილიარდ ფუნტ სტერლინგს აჭარბებს. მათ შორის ორი უმსხვილესი ბანკის TBC-სა და საქართველოს ბანკის აქციების ფასი 16 ფუნტ სტერლინგს ცდება და თითოეული მათგანი თითქმის 1 მილიარდ ფუნტადაა შეფასებული. ეს კი უკვე 2019 წლის ოქტომბერია. 4 კომპანიის ჯამური ღირებულება 500 მილიონი ფუნტითაა შემცირებული, რასაც ბლუმბერგის დღევანდელ კურსში თუ გადავაკონვერტირებთ, 1 მილიარდ 870 მილიონ დოლარს მივიღებთ. ეს ის დანაკარგია, რაც ქართულმა კომპანიებმა ზუსტად 1 წლის განმავლობაში განიცადეს. მამუკა ხაზარაძე ამ ფაქტს თავის გამოსვლებში ხშირად უსვამს ხაზს და აღნიშნავს, რომ ქართული კომპანიების აქციების გაუფასურება პირდაპირ უკავშირდება TBC ბანკზე განხორციელებულ თავდასხმებს. მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, TBC ბანკის წარმომადგენლებთან ამ თემაზე ინტერვიუს ჩაწერა ვერ შევძელით. Galten Tagartis მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძე კი ამბობს, რომ მსგავსი ტიპის მოვლენები კომპანიებზე ბუნებრივია გავლენას ახდენს, თუმცა ძირითადად გადამწყვეტ როლს მაინც გლობალური ინდექსების ტრენდი თამაშობს, რომელიც ამჟამად დაღმავალია და მსხვილ ინვესტორებს განვითარებადი ქვეყნებიდან ფული შედარებით სტაბილურ ეკონომიკებში გადააქვთ. რა თქმა უნდა, როცა ეს მოვლენები ხდება, ეს გარკვეულ ნეგატიურ გავლენას ახდენს აქციის ფასზე განსაკუთრებით, მაგრამ რეალურად თუ შევხედოთ, ანუ გარდა ამ თქვა იგივე ზაფხულშიც იყო მოვლენა, ხო რუსეთთან ეს რაღაც ტურიზმის ემბარგო, ესეც საკმაოდ ნეგატიური მოვლენა. ასევე შეიძლება ითქვას, რომ არჩევნები მოდის გაისად, ანუ რეალურად ეს მოვლენები ყოველ წელს ხდება და ყველგან ხდება. მაგრამ ასევე არ დაგვაგვიწყოს თქვა თურქეთი, დაძაბულობა თურქეთთან, რომელიც ომია სირიაში, ანუ რეალურად ძალიან ბევრი კითხვისჩანი ჩნდება რეგიონთან, იქიდან გამომდინარე, ვოლატილობაა გაზრდილი. და რეალურად თქვენ რო წარმოიდგინოთ მაგალითისთვის, საქართველოს ბანკი და TBC საკმაოდ ძვირად ღირებული კომპანიები არის, დღესდღეობისაც კიდევ რჩება, მაგრამ ევროპული ბანკები, რომელიც არიან მინიმუმზე დასულები, ინვესტორი აკეთებს არბიტრაჟს, რომ დღეს გავყიდი ქართულ კომპანიას ძვირად, გადავალ ევროპულ აქციაში და ის რო წამოიწევა, მე გადმოვალოყნა რეალურად არბიტრაჟია ჩვეულებრივი. მისივე თქმით, ქვეყნის მიმართ ინვესტორებს კვლავ გააჩნიათ ნდობა და ამის დასტურად S&P-ს მიერ გაზრდილი რეიტინგის გამოდგება. რეალურად ინვესტორები, რომელიც უყურებენ საქართველოს და უყურებენ თქვა იგივე აქციებს, ალბათ ყველანაირად უყურებენ 4 კომპანიას უყურებენ ერთნაირად. იმიტომ რომ მეორე მხრივ შეხედოთ, მაგალითად ევრობონდებს, ანუ იგივე საქართველოს ნავთობის კომპანიას, რკინიგზას, საკმაოდ კარგი მდგომარეობა ამ კუთხით, ანუ რეალურად ის რისკი, რომ ქვეყნის აღარჯერად ინვესტორებს არ გვაქვს, რეალურად იგივე ჩანს რეიტინგის გაუმჯობესების კუთხით, S&P-მ რამოდენიმე დღის წინ გაუმჯობესა ჩვენი რეიტინგი, რეალურად ფუნდამენტურად ქვეყანაში არაფერი, ანუ ნეგატიური არ ხდება. რაც არ უნდა იყოს, ფაქტი ერთია, რომ ქართულ კომპანიებს ლონდონის ბირჟაზე კარგი დღე ნამდვილად არ უდგათ. იქნება ეს ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე, თუ გლობალური ეკონომიკური ტენდენციები, ფაქტია, მათ წინანდელი მდგომარეობის დასაბრუნებლად დიდი დროის და ძალის ხმევის დახარჯვა მოუწევთ. დღეიდან ეს პატარა ვიდეო იმის მანიშნებელია, რომ ყოველ 4 შაბათს ლევან თაღიაშვილი TBC სტარტაპერის რუბრიკაში ერთ სტარტაპერს გაგაცნობ და მოგიყვებათ საინტერესო ისტორიებს. ამჟამად მან ვაინ-ნესის შეერჩია უნიკალური ეტიკეტის მქონე ქართული ღვინო, რომლის დაბადებაც სასიყვარულო ისტორიას ეხება. ლევანი გვერდება საქმიანი დილის ეთერში ღვინის ბარ ზილიკოდან სტარტაპერებთან ერთად ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. შენ სწორად აღნიშნე, ამჟამად ვიმყოფებით ბარნოვის 64 ნომერში, კაფე ბარ ზილიკოში, სადაც იმყოფებიან ჩვენი TBC სტარტაპერის რუბრიკის პირველი სტუმრები, აი ამ მშვენიერი ეტიკეტის და ღვინის შემქმნელები და იდეის ავტორები. ამ უნდა ვაღიარო, რომ ძალიან ბევრ სტარტაპერთან მქონია შეხება, მაგრამ ეს გახდა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი და ფავორიტი სტარტაპი, გამომდინარე მათი შექმნის ისტორიიდან, რომელსაც ეხლა დათო და ანა
ანა თავად მოგუყვებიან დილამშვიდობის მე მაყურებელს უკვე უთხარი რომ თქვენ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სტარტაპი ხართ თქვენი შექმნის ისტორიის გამო და მოდი დავიწყოთ ამ შექმნის ისტორიით როგორ გახდა სასიყვარულო ისტორია ვაინესის კი იმიტომ რომ მართლა ინტერნეტში და სოციალურ ქსელში ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა ამ ისტორიას და თუ შენც დავიწყოთ რეალურად ჩვენი ისევ იგივე ნაირად დავიწყოთ ჩვენი ფრანგი მეგობარი ახლო ფრანგი მეგობარი ჩამოვიდა საფრანგეთიდან და ქართული ღვინო მოეწონა ძალიან ასევე მოეწონა ქართული გავიბაც და არ იცოდა რეალურად როგორ ეთქვა როგორ გამოეხატა საკუთარი გრძნობები ასეთ ამამად და ღიად და მივედით იქამდე რომ აი ქართული ღვინოთი უნდა გვეთქვა რაღაც სათქმელი თამამად და ქართულ ღვინოზე დავაწერეთ ჯეტენ ფრანგულად მაგრამ ქვემოთ დავუწერეთ ქართულად ოღონდ მეგობრულად არა იმიტომ რომ დავეხმარეთ კარგად ყოფილიყო გასაგები კონკრეტული მესიჯი და ეს ისტორია გახდა შემდეგ ვაინესის შექმნის საფუძველი მაგრამ რეალურად ემოციების გაზიარება და რეალურად რასაც უკვე ჩვენ მეგობრებმა ნახეს იმდენად მოეწონათ ეს იდეა ზოგადად რომ მე წამოვიდა სერიოზული მოთხოვნა რომ მსგავსი ეტიკეტებით გავაკეთებინა და მოვიფიქრეთ ესე რომ ჩვენივე დიზაინები მიგვეკრა ღვინოებზე და გამოვიდა ესეთი ვაინესი ძირითადად სასიყვარულო თემაზე არის თქვენი ეტიკეტი თუ სხვა თემებსაც ეხებით? რა თქმა უნდა, თავარი მოტივი ასე ვთქვათ, გასდოს ისტორიისგან წამოსული სიყვარული, მაგრამ მეგობრული ის მესიჯებიც გვაქვს, რა თქმა უნდა, რაღაც მხიარული ეტიკეტების და გვაქვს კიდევ პირადი ინდივიდუალური შეკვეთებით თან მომხმარებელებს გთხოვს იმას ვაწერთ. ესეც შესაძლებელია, ანუ უკვე არსებული ეტიკეტით შეძენა და მომხმარებელს თუ სურს საკუთარი უნიკალური ეტიკეტი, ესეც შესაძლებელია. მე როგორც ვიცი, თქვენ ძალიან დიდ ყურადღებას აქცევთ არა მარტო ეტიკეტს, არამედ ღვინის ხარისხსაც. ამაზეც ვისაუბროთ, საიდან ჩამოგაქვთ ღვინო და იდეაში ჩვენი პრიორიტეტი მაინც ღვინო, იმიტომ რომ ღვინოა პროდუქტი, როგორ შეგვიძლია ღვინოს ეგ მეორე საკითხია, მაგრამ ღვინის ანუ ღვინო უნდა იყოს ძალიან მაღალი ხარისხი და ვფიქრობ თანდათან ვუახლოვდეთ იმ სტანდარტებს, რომელიც არის აუცილებელი იმისთვის, რომ ღვინო იყოს ძალიან მაღალი ხარისხის. ანუ თანდათან მუშაობთ ამ საკითხზე ისევ. ეხლა ჩამოგვაქვს კახეთიდან, სოფელი ძოლიანაკიდან, მაგრამ ხვეწავთ რა იყო არეულში გვინდა რომ გავიდეთ უფრო და საკუთარი ვენაზეც ვფიქრობ, იმიტომ რომ გსურს რომ ჩვენი ვაღვინო ჩამოასხა და რეალურად ხალხს მთლიანად ჩვენი პროდუქტი მივაწეროთ. ხო, რეალურად ვაინესი ჩამოასხა და არა. შენიერი, ძალიან კარგი გეგმები გაქვთ. ბიზნეს დაჯილდოებაზეც ვისაუბროთ, ერთ-ერთი მონაწილეები ხართ რასელით ამ პროექტისგან. ცხადია, დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთი წარმატებული სტარტაპი იქნება და გამარჯვებასაც მიაღწევთ და ეს ღონისძიება და შემდგომ სხვა ივენთები როგორ დაგეხმარებათ იმისათვის, რომ განავითაროთ ვაინესი. ხო, ზოგადად მინდა ვთქვა, რომ TBC არის ძალიან მოტივატორი იმის, რომ აკეთო ძალიან ბევრი რამე და ძალიან წისვლა ქონდეს ამ ხრივ და სტარტაპების ხრივ, იმიტომ რომ თავარი მოტივატორი ეგ იყო ჩვენი. თავარი მოტივატორი ეგ იყო, იმიტომ რომ ტრენინგები და ასე შემდეგ TBC-სგან და მე მივხვდი, რომ აი ეს მინდა რომ ვაკეთო. რაც შეეხება ბიზნეს დაჯილდოებას, ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მთავარი მოტივატორია ის, რომ უფრო კარგად ვაკეთოთ ის საქმე, რასაც ვაკეთებ. ანუ ბიზნეს დაჯილდოება პირველად ვიღებთ მონაწილეობას იდეაში ძალიან პატარები ვართ 4 თვის ვართ და მაგრამ ფაქტია, რომ ამ 4 თვეში უკვე საზოგადოება ალაპარაკეთ პირველი რაც თავარია პროდუქტი კარგი გაქვთ საზოგადოებას ის ემოციები თქვენ ხმამაღლა და დღიად როგორც ვიცი სხვა ტიპის ეხა საფერავი გაქვთ და სხვა ტიპის ღვინოსაც დაამატებთ ხო მომავალში ტვიში ჩამოვიტანოთ და ესეც დავამატებთ და ასევე ძალიან დიდი მოთხოვნა როზეზე ასე რომ როზესაც ვფიქრობთ ხო თეთრ ღვინოს ყავს თავის საზოგადოება მაინც იმიტომ რეალურად შეიძლება ვთქვათ რომ წითელი ღვინო არის ძალიან მოთხოვნადი და ძალიან კარგი მაგრამ თეთრ ღვინოსაც ყავს თავის საზოგადოება და რა თქმა უნდა ამ ხალხისთვისაც მუშაობთ ჩვენ და ამიტომ მუშაობთ იმაზე თეთრ ღვინო ჩამოვიტანოთ თუ ახლოს დარწმუნებული ვარ მაყურებელს მოუნდება გაგება თუ სად შეიძლება ღვინის შეძენა. მე უთხარი უკვე რომ იმყოფებთ ბარნოვის 64 ნომერში, კაფე ბარ ზილიკოში, რომელიც თქვენი ერთ-ერთი ძლიერი მხარდამჭერია. კი და თუ შეგვიძლია უთხრათ სხვა ადგილას სად შეიძლება ამის შეძენა, ინტერნეტით თუ არის შესაძლებელი და ფასით თუ არის შესაძლებელი დავასახელოთ. ინდივიდუალურ შემთხვევაში მე გვაქვს თავიანთ მითითებულ ადგილას, ასე ვთქვათ, მომსახურება საკმაოდ მაღალ დონეზე გვაქვს მაგხრივ და უფასო არის ხო მიტანა? კი, მიტანა უფასო. თვითონ ღვინის ღირებულებას რაც შეეხება 30 ლარია, ჩვენი ეტიკეტით თუ შეიძლება, ხოლო ინდივიდუალური ეტიკეტის შეკვეთის შემთხვევაში უკვე 35 ლარია.
მოდი ორიოდე სიტყვით დარწმუნებული ვარ, ბევრი სტარტაპერი გვიყურებს, ახლა ვისაც აქვს რაღაც იდეა, მათ მივცეთ გარკვეული мотиваცია უთხრათ რა სირთულეები შეიძლება შეხვდნენ, მაგრამ ამავდროულად რა ბენეფიტები არსებობს, როდესაც საკუთარ საქმეს იწყებ. პირველ რიგში, შიში არის, ასე ვთქვათ, თავი мотиваტორი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უამრავი ადამიანისგან მოგდის ყველანაირი, ასე ვთქვათ, ფიდბექები და არ უნდა შეგეშინდეს არასდროს, რომ რეალურად მიყვეს შენ იდეებს და მაქსიმალურად გამოავლინო, იმიტომ რომ ძალიან ბევრისგან გვესმა და რაღაც არ გამოვიდა და ამასაც სხვების გააკეთებდნენ და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ჩვენივე ხედვით მიგვეწოდებინა ეს მომხმარებლისთვის და მე მგონი ის, რომ ასევე მთავარია გვერდით ვინ ყავს რეალურად და ვისთან ერთად ქნია ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ორივე თანაბარ ძალებს რო არ ვდებდეთ ამ ღვინოში, ნამდვილად არ გამოვიდა და ისეთი სახით როგორც დღეს არის. დათო, შენ სიტყვი, მე ბევრი ადამიანისგან გამიგონია, რომ აი ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, კონტაქტები, ინვესტორი არის საჭირო, მაგრამ ფაქტი არის, რომ თქვენ გარკვეულწილად თქვენი мотиваციით და საკუთარი სახსრებით შეძელით, რომ უკვე წარმატებული სტარტაპი. საიდან დავიწყე, ეს 5 ბოთლი საფერავი, 5 ლიტრი ღვინო. აქედან გამომდინარე, მახსოვს ის წარსული, რაც იყო მართლა მინიმალური რესურსები, რაღაც 200 ლარი, რომელიც რაღაც ხელფასი ავიღე და გადავიდე იმისთვის, რომ რაღაც ჩემი საქმე უნდა ვაკეთო. რეალურად წინ უძღვოდა ამას ძალიან ბევრი მუშაობა, ის 2 წლიანი საელექსარაციო პროგრამები, სტარტაპერის კურსები და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი მუშაობა საჭირო იმისთვის, რომ რაღაც მიზანს მიაღწიო. მაგრამ ეს მიზანი არის ყველაზე მთავარი мотиваტორი, რატომაც შეიძლება აკეთო რაღაც ახალი და რაღაც ინოვაციურს დავარქმევდი წინაზეც ტექნოლოგიებში, მაგრამ ვფიქრობ, რომ რეალურად ღვინოში ინოვაციას ვაკეთებთ რაღაც დოზით. დაუცლებელია ყოველთვის გაითვალისწინა რისკებიც, მაგრამ არ შევშინდე მაყვალაფერს. და ბოლოსკენ მინდა წავუყანოთ ჩვენი საუბარი, ექსპორტზე გასვლას თუ ვაპირებთ და თუ ფიქრობთ, რომ დაუშვათ რამდენიმე წელიწადში უკვე ქართული ღვინო უნიკალური ეტიკეტით გავიდეს თუნდაც ევროპაში ან ჩინეთში ან ამერიკაში ან სხვა ნებისმიერ სახელმწიფოში. ხო, ანუ ფიქრობ ამაზე, ანუ მუშაობთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ დაინტერესება საზღვარგარეთიდან არის, იმიტომ რომ კანადაში გავაგზავნეთ რამდენიმე ბოთლი, ასევე გავაგზავნეთ ავსტრიაში, ფორუმზე, სადაც 120 ქვეყნის წარმომადგენელი ესწრებოდა 5000-ამდე ადამიანი. ასევე გავაგზავნეთ ბელგიაში და საფრანგეთში თავისთავად, საფრანგეთიდან დაიწყო. ყველანაირი სტანდარტების დაცვით იქ სხვადასხვა დეტალები იყო, რასაც გჭირდება სხვა ქვეყანაში გადაიტანო მით უმეტეს ღვინო, აუცილებელია გარკვეულ სტანდარტებში მოექცა, ესე რომ ეს ყველაფერი დაცული. წარმატებებს გისურვებთ, ძალიან მიხარია, რომ TBC სტარტაპერის რუბრიკის პირველი სტუმრები თქვენ იყავით და იმედი მაქვს, რომ თქვენი мотиваცია და თქვენი ისტორია მისცემს დასაბამს სხვა სტარტაპებისაც და ადამიანები შექმნიან საკუთარ ბიზნესს და დაიწყებენ საკუთარ საქმეს. მადლობა. ეს იყო სტარტაპი ვაინესი და TBC სტარტაპერის რუბრიკა. იმედია ლევანი ფხიზელი დაგვიბრუნდება სხვა დანარჩენთან დაკავშირებით. ბევრს მოგვიყვება ყოველ ხუთშაბათს დანარჩენზე რა გითხოთ? თქვენ შეფასებებს ველოდებით მათ შორის Facebook გვერდზე. ლევან თაღიაშვილი მას მისლობდა დავით მიგინეშვილს ვაინესის დანდაფუძნებელს და ანა ქურდაძეს ვაინესის კიდევ ერთ დანდაფუძნებელს წარმატებები მათ ასთარაჩვეულებრივ იდეაში, რომელიც მართლა საინტერესო იდეით არის დაწყებული და ძალიან საინტერესო გაგრძელება აქვს. ვისინი ვინც ღვინით არაპირებთ დღის დაწყებას და გეგმა თქვენი საქმიანი არის ისე როგორც თქვა დილით თქვენ გადაწყვეტილი, ალბათ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოყენებასაც აპირებთ. გუშინ ნანუკა ჯოხაძემ გზავრის როლი კიდევ ერთხელ მოიგო, თუმცა ამჯერად თბილისში გადაადგილების საშუალებად მეტროს მიმართა. ბოლო დღეებია სოციალურ ქსელებში ძალიან ბევრჯერ გავრცელდა მასალა, ფოტო და ვიდეო, როგორ არის გადატვირთული მეტროს მეტროებისაც მგზავრთნაკადის შესამჩნევად არის გაზრდილი. მგზავრები ამბობენ, რომ ეს მდგომარეობა ძირითადად პიკის საათებში ფიქსირდება, მაშინ როცა მომხმარებლები სამსახურიდან გამოდიან ან სამსახურში მიდიან. რა ხდება მეტროში, რამ გამოიწვია მგზავრთნაკადის მატება და რა პასუხი აქვს თბილისის სატრანსპორტო კომპანიას ამასთან დაკავშირებით ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება სიუჟეტში. საცობები თბილისის ქუჩებში უკვე დიდი ხანია ჩვენი რუტინაა და ხშირად ჩვენ დღის წესრიგს თავდაყირად აყენებს ხოლმე. საცობებთან ერთად უკვე 2 კვირაა გართულდა ქალაქში ტაქსით გადაადგილებაც. შედარებით შემცირდა ქალაქში მოსიარული A კატეგორიის ტაქსების რაოდენობა და გაიზარდა მომსახურების საფასურიც. და რა ხდება ამ დროს მეტროში? ეს კადრები გუშინ დილით არის გადაღებული, სადაც გაზრდილი მგზავრთნაკადის შემჩნევა რთული ნამდვილად არ არის. ამ საკითხზე კომენტარი თბილისის მერიის მთავრობის ხდომაზე მალევე გაკეთდა. თქვენ იცით რომ მეტროს დღეს ყველაზე მეტი მგზავრი გადაყავს დღის განმავლობაში. შესაბამისად, იქ არსებული მდგომარეობა, არსებული სიტუაცია არ არის დამაკმაყოფილებელი, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს, როგორც
ვაგონების თვალსაზრისით, არსებული მათი მდგომარეობა, ასევე მეტროსადგურებში და გვირაბებში არსებული სიტუაცია. ასეთი იყო მეტრო დილით, მაგრამ რა ხდება საღამოს? სანამ ადგილზე მივალთ და არსებულ მდგომარეობაში გავერკვევით, მანამდე მგზავრთნაკადის ზრდის შესაძლო მიზეზები თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში მოვიკითხეთ. როგორც კომპანიაში აცხადებენ, მგზავრების რაოდენობა თბილისის მეტროში ყოველწლიურად იზრდება. შესაბამისად, ისინი მგზავრების რაოდენობის ზრდას კონკრეტულ ახსნას ვერ უძებნიან. თუმცა ამბობენ, რომ ამ მიმართულებით მუშაობა უკვე მიმდინარეობს. რაც საბურთალოს ხაზზე ვაგონების დამატებას და მატარებლის ლოდინის დროის შემცირებას გულისხმობს. არ არსებობს არანაირი საფუძველი, რომ ბოლო ამ თვეში რაიმე განსაკუთრებულად გაზრდილი იყოს, ეს არის იმ ჩვეულებრივ ზრდის ტენდენციაში, რაც ჩვეულებრივად ყოველწლიურად იზრდება. მეოთხე ვაგონი, რომელიც დაემატება თითოეულ შემადგენლობას საბურთალოს ხაზზე, ეს მნიშვნელოვნად გაზრდის გადაყვანის რაოდენობას, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, როგორც ისიც სამომავლოდ უკვე იგეგმება სრულიად ახალი ვაგონების შეძენა, 40 ახალი ვაგონის შეძენა თანამედროვე სტანდარტის. თბილისში მუნიციპალური ტრანსპორტის დეფიციტზე საუბრობს საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ეკალ ალიაშვილიც, რამაც მისი თქმით მეტროს სადგურებში მგზავრების რაოდენობის ზრდა გამოიწვია. სანამ ყვითელი ავტობუსები ჩანაცვლდება და დაემატება ტრანსპორტი, რომელიც აბსოლუტურად დააკმაყოფილებს მგზავრთა ნაკადების მოთხოვნას, მანამ ალბათ მოგვიწევს ჩვენ რაღაც მცირე პერიოდის განმავლობაში ესეთი ქაოსი გქონდეს. არ ვფიქრობ, რომ ტაქსების რეფორმამ არსებითი ზეგავლენა იქონია მგზავრთნაკადების გაზრდაზე მეტროში, თუმცა მთლიანობაში ეს რეფორმა რაც პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, გარდამავალ პერიოდში მოსალოდნელი იყო მსგავსი გამოწვევა ქონოდა ქალაქს. მეტროში მგზავრების სიმრავლის მეორე ტალღა საღამოთი იწყება. ვესტუმრეთ სადგურის მოედნის მეტროს სადგურს. ყველაფერი მაშინ იწყება, როცა საბურთალოს ხაზიდან მომავალი ვაგონი სადგურის მოედანზე გაჩერდება. გაიღება ვაგონის კარები და ჩქარინაბიჯით მოსიარულე მგზავრები ერთმანეთში ქაოსურად აირევიან. თბილისის მეტროს სადგურებში მგზავრთნაკადი ყოველწლიურად დაახლოებით 7%-ით იზრდება, შესაბამისად მეტროს სადგურებში ჭარბმგზავრიანობა გასაკვირი ნამდვილად არ არის. განსაკუთრებულად ეს ტერიტორია, როგორც თქვენ ხედავთ, პიკის საათებში იტვირთება, როცა სამსახურში მივდივართ ან სახლში ვბრუნდებით. ეს კი ის დროა, როცა ვცდილობთ დათქმულ ადგილას ყველანი სასურველ დროს მივიდეთ. ბოლო დროა განსაკუთრებით ხშირად გვესმის მეტროს უკმაყოფილო მგზავრების კომენტარები, რომლებიც გაზრდილ მგზავრთნაკადს აპროტესტებენ. მათი თქმით, განსაკუთრებული პრობლემა მათ საბურთალოს ხაზიდან მთავარ ხაზზე გადასვლისას ექმნებათ. მოვახერხეთ მათი ჩაწერაც. გაზრდილია თუ არა მგზავრების რაოდენობა? რა თქმა უნდა, ბევრად. შედეგია, რომ მიწისა და ტრანსპორტი მოუწესრიგებელია. ძალიან. დღეს რა უშავს? კი, რა თქმა უნდა, გაზრდილია. რას უკავშირდება? ალბათ გადატვირთოს ქუჩებში. ჩვენი დაკვირვების შედეგად აღმოჩნდა, რომ დილის შემდეგ, ანუ მას შემდეგ, რაც თბილისის მერმა კახა კალაძემ მეტროთი გადაადგილება არა დამაკმაყოფილებლად შეაფასა, სადგურის მოედანზე სიტუაცია დასტაბილურებულია. ვაგონების მოსვლის სიხშირეც გაზრდილია. მაგრამ ფაქტია, რომ მეტროს სადგურებში მგზავრთნაკადი ყოველწლიურად იზრდება. შესაბამისად, ეს სატრანსპორტო საშუალება განვითარებას მუდმივად საჭიროებს. რათა საცობებიდან თავის დაღწევის მიზნით მეტროს არჩევანმა საბოლოო ჯამში აზრი არ დაკარგოს.
სირიაში მიმდინარე სამხედრო ოპერაციის გამო შეერთებულმა შტატებმა თურქეთს სანქციები დაუწესა. შტატების სახაზინო დეპარტამენტის ინფორმაციით, სანქციები თურქეთის თავდაცვის და ენერგეტიკის სამინისტროებს შეეხო, ასევე თავდაცვის, ენერგეტიკის და შინაგან საქმეთა სამინისტროებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ თურქეთის მთავრობის ქმედებები საფრთხეს უქმნის უდანაშაულო მშვიდობიან მოსახლეობას და რეგიონის დესტაბილიზაციას ახდენს, მათ შორის ძირს უთხრეს ეგრეთ წოდებული ისლამური სახელმწიფოს დამარცხების მიზნით მიმდინარე კამპანიას. შტატების ვიცე-პრეზიდენტის მაიკ პენსის განცხადებითვე სანქციები გაგრძელდება და გაძლიერდება იმ დრომდე, ვიდრე თურქეთი ცეცხლს არ შეწყვეტს, არ შეაჩერებს ძალადობას და არ დაიწყებს მოლაპარაკებებს. მნიშვნელოვანია, რომ შტატების ვიცე-პრეზიდენტი უახლოეს მომავალში რეგიონში ვიზიტსაც აანონსებს, ვიდრე სამეზობლოში სტუმრობა შედგება, მსოფლიო როგორც ასეთი საქმიანი დილის ეთერში იყრის თავს და შემოგვერდა ალექს პეტრიაშვილი, BMG საერთაშორისო მიმოხილველი ბუკა დილა მშვიდობისა. მართალია თურქეთში იმას თამობენ, რომ ლირაზე ეს ყველაფერი არ აისახაო, მაგრამ ძალიან მარტივად Volkswagen-მა მაგალითად გადადო ქარხნის მშენებლობა და ამას გარდა პოლიტიკურადაც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები არის რეგიონისათვის და არა მხოლოდ რა ხდება ჯერ ჩვენ სამეზობლოდან დავიწყოთ მსოფლიოში. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რეალურად ძალიან რთული და მძიმე ვითარებაა ჩრდილოეთ სირიაში, იმიტომ რომ არ წყდება ოპერაცია მშვიდობის წყარო, რომელიც დაიწყო თურქეთმა 9 ოქტომბერს, მიუხედავად ყველა იმ განცხადებისა და ყველა იმ გაფრთხილებისა, რომელიც იქნა გაკეთებული ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის უმაღლეს დონეზე ადმინისტრაციის მხრიდან, ისევე როგორც ევროკავშირის ინდივიდუალური წევრი სახელმწიფოებისგან თუ ორშაბათს უკვე ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების მიერ მიღებული ერთობლივი განცხადებისა და მიმართვისა და გადაწყვეტილებისა, რომელიც უკვე მალე განიხილება აუცილებლად ევროკავშირის სამიტზე. თურქეთის პრეზიდენტს აქვს როგორც ჩანს არჩეული მრავალჯერ ნაცადი გზა, სწორედ ეკონომიკური ვითარების, პოლიტიკური რაღაცა მისი პოლიტიკური ძალის შესუსტების ფონზე და ეკონომიკური ვითარების ვერ გაუმჯობესების ფონზე რეალურად მან აირჩია გზა, რომელსაც ხშირად მიმართავენ ხოლმე ცალკეული ქვეყნების, ცალკეული ლიდერები სამხედრო ოპერაციით, წარმატების მიღწევის, ამით რეიტინგის გაზრდის და ისევ რაღაცა ძველი დიდების აღდგენის. უნდა აღინიშნოს სხვათა შორის, რომ თურქეთის მოსახლეობაში არის მხარდაჭერა თურქეთის პრეზიდენტის მიმართ, იყო კადრები როგორ ესალმებიან თურქეთის ჯარების შესვლას ჩრდილოეთ სირიაში და ასე შემდეგ. თურქეთის პოლიტიკური ძალებიც კი ძალიან ფრთხილად არიან, მისი ოპონენტებიც კი ძალიან ფრთხილობენ, ვინაიდან საერთო განწყობა არის ესეთი განწყობილები არიან საომრად, რომ ეს არის საჭირო, ყველამ კარგად იცის, რომ ქურთების პრობლემა ეს არ არის გუშინ წინ ან თუნდაც სირიის კონფლიქტი და დაბადებული პრობლემა, ეს არის 10 წლეულების პრობლემა, 70-იანებში იღებს სათავეს და მოყვება ეს მუდმივად. აღქმა ქურთების მუშათა პარტიის თუ არის ერთგვაროვანი, როგორც თურქეთში, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ისე დიდ ბრიტანეთში და მიჩნეულია როგორც ტერორისტული ორგანიზაცია, იგივე დამოკიდებულება არ არის YPG-ს, ანუ ქურთთა სახალხო დამცველთა რაზმების მიმართ, რომლებსაც ამ დრომდე უკანასკნელ დრომდე ამერიკის შეერთებული შტატები მიიჩნევდნენ ძალიან სერიოზულ მნიშვნელოვან სანდო პარტნიორად და მოკავშირედ. ასე მიიჩნევდნენ ქურთებიც ამერიკის შეერთებულ შტატებს, თუმცა მათი პრეზიდენტის, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, როგორც ადრეც აღნიშნე, მათ მიერ აღქმული იქნა როგორც ზურგში დანის ჩარტმა. აქედან გამომდინარე ქურთებსაც დაუდგათ არჩევანის გაკეთების აუცილებლობა, იმდენად დინამიურად ვითარდება პროცესები და მოვლენები, რომ არათუ გადაცემიდან გადაცემამდე, არამედ როდესაც მზადდებოდა ჩვენი ბლოგის გამოსვლის მომენტში შეიძლება ითქვას მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომელიც
ძალიან რთულია მისაღებად საერთაშორისო თანამეგობრობისთვის, ძალიან რთულია მისაღებად ალბათ თვითონ ქურთებისთვისაც, მაგრამ მათ გააკეთეს არჩევანი გადარჩენასა და კომპრომისს შორის და გადადგეს ეს ნაბიჯი კომპრომისის სასარგებლოდ რუსეთის მიერ წარმოებული შუამავლობით მოლაპარაკებების შედეგად მათ შემოუშვეს სირიის ბაშარ ასადის რეჟიმის ჯარები შემოუშვეს. ეს სასწაულებრივი საჩუქარია მართლა ასადის რეჟიმისთვის, ვერაფრით ვერ ახერხებდა ვერც ესე ვთქვათ ისლამური სახელმწიფო დაეშის ტერორისტების მიერ ამ ცალკეული ქალაქების მნიშვნელოვანი რეგიონების დაკავების შემდგომ ქურთების მიერ ამ კოალიციასთან ერთად ამ რეგიონების გათავისუფლების შედეგად სირიის ასადის რეჟიმის თვის წარმოუდგენელიც კი იყო, რომ აი ამ ჩრდილოეთ აღმოსავლეთ ნაწილში ისინი შესულიყვნენ ერთი გასროლის გარეშე და ყოველგვარი წინააღმდეგობის პირიქით ნახეთ ჩვენ კადრები, ქურთები დადიოდნენ ასადის ფოტოებით და ასე შემდეგ. ეს არ ვიცი, ეს რა გათვლა არის ამის უკან, შეიძლება ბევრ სპეკულაციაში წავიდეთ კონსპირაციის თეორიებში, თუმცა ეს მოულოდნელი საჩუქარია ასადის რეჟიმისთვის სახეზეა. დღეს უკვე ასადის რეჟიმი გაფრთხილებას აძლევს ძალიან სერიოზულს და ამ გაფრთხილებაში მას აქვს რუსეთის მხარდაჭერაც, რუსეთის პრეზიდენტის მხარდაჭერა როგორც მოკავშირის, თურქეთის მიმართ, რომ მიუღებელია და დაუშვებელია სირიის ტერიტორიაზე თურქული ჯარების ყოფნა და სამხედრო ოპერაციის წარმოება და მოითხოვენ დაუყოვნებლივ ქვეყნის ტერიტორიების დატოვებას. როგორც გითხარით, ბაქოშიც განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა თურქულენოვანი სახელმწიფოების სამიძე, რომ არავითარ შემთხვევაში თურქეთი არ შეწყვეტს და არ შეაჩერებს სამხედრო ოპერაციას. მიუხედავად იმისა, რომ მას მოუწოდებენ ამისკენ ნატოს გენერალური მდივანი, ნატოს წევრი სახელმწიფოები, ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შენს მიერ გახმიანებულ სანქციებზე უფრო მეტად კიდევ მნიშვნელოვანი სანქცია იქნება და ეკონომიკას შეეხება ეს პირდაპირ შეწყვეტა სავაჭრო ურთიერთობების თაობაზე მოლაპარაკებების, რომელიც 100 მილიარდ დოლარიან თემას ეხება რეალურად. ამ მასშტაბის თემაზე არის საუბარი, ისევე როგორც თურქული ფოლადისთვის დამატებითი შესაძლოა 50%-იანი ტარიფის დაწესებისაც. გამორიცხულია ამას მართლა გულწრფელად სამწუხაროდ ვიძახი, გამორიცხულია, რომ ამან გავლენა არ მოახდინოს თურქეთის ეკონომიკაზე და შესაბამისად აუცილებლად ეს სხვადასხვა ფორმებით იქნება ეს პოტენციური ინვესტორების მოზიდვა აქ, ჩვენი მოქალაქეების მხრიდან გადმორიცხვების განხორციელება, სამუშაო ადგილები შემცირდება, ლირას გაუფასურება მინდა ვივარაუდო და იმედი ვიქონიო, რომ არ მოხდება, მაგრამ ყველაფერი მეტყველებს საკეთკე, რომ თუ არ შეძლება სამხედრო ოპერაცია. ამას ემატება თან ევროკავშირის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჯერ მიიღეს ამის თაობაზე გადაწყვეტილება გერმანიამ, საფრანგეთმა, დიდმა ბრიტანეთმა, რომ აღარ მიყიდიან შეარაღებას თურქეთს, მაგრამ ამაზე უკვე ორშაბათს შეთანხმდნენ ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრები, ორი თემა განეხილებოდა მსხვილი, ეს არის ერთი ზუსტად ემბარგოს დაწესება შეარაღების მიყიდვაზე და მეორე ადრე საუბრობდით ჩვენ ამ თემაზე, თურქეთი კვიპროსის მიმდებარედ ახორციელებს უკანონო ევროპელების შეფასებით უკანონო ბურღვას საბადოებზე, რომელსაც უზრუნველყოფას უკეთებს სამხედრო, ესე ვთქვათ, ესკორტით და დაცვით. შესაბამისად, ძალიან რთულ კომპლექსურ სურათთან გვაქვს საქმე. წარმოიდგინეთ, რა ხდება, როდესაც ერთ პატარა, ძალიან პატარა მასშტაბის მქონე რეგიონში ადგილზე არიან
თურქეთის შეიარაღებული ძალები, რუსები, რომლებმაც დაუყოვნებლივ გადმოცეს პირველი კადრები მანბიჯში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ბაზიდან, რომელიც მათ დაიკავეს სირიის შეიარაღებულ ძალებთან ერთად, უკვე განლაგებულები არიან, განთავსებულები არიან ამ ბაზაზე, მათ დაიკავეს ასევე მნიშვნელოვანი ობიექტები. ანუ იქ არის თურქეთის ძალიან სერიოზული შეიარაღებული კონტინგენტი, მიმდინარეობს ავიადარტყმები, რომელსაც სამწუხაროდ ყველაზე დიდი უბედურება ის არის, რომ შვიდობიანი მოსახლეობა ეწირება, ბავშვები, ქალები, 100,000 გადაცდა უკვე 150,000-ზე ავიდა დევნილების რაოდენობა. იქ არის ქურთების, როგორც გითხარით, YPG-ს საბრძოლო ქვედანაყოფები, ასევე არის პროთურქული, ასე ვთქვათ, შეიარაღებული დაჯგუფებები, რომლებიც თურქებს უჭერენ მხარს. რუსეთის სამხედრო კონტინგენტი იქნება ეს პრიგოჟინის კერძო სამხედრო კომპანია თუ რუსი ოფიციალური სამხედრო ინსტრუქტორები და გერეუს სამხედროები, თვითონ სირიის შეიარაღებული ძალები. მოკლედ, ერთ პატარა მონაკვეთზე არის ძალიან დიდი კონცენტრაცია, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ნატოს წევრ სახელმწიფოსა და რუსეთს შორის დაპირისპირება. კი ცხადდება ორივე ქვეყნის ლიდერების მხრიდან, რომ არის მუდმივი კონტაქტი უმაღლეს დონეზე სამხედროებს შორისაც, მაგრამ ომის დროს რეალურად ყველაფერი შეიძლება მოხდეს, თანაც თუ თურქეთი გააგრძელებს და უკვე სირიის შეიარაღებული ძალების მიმართ განხორციელდება ეს შეტევა, რუსეთი იძულებული იქნება და ვალდებული იქნება, რომ განახორციელოს საპასუხო ცეცხლის გახსნა თურქეთის მიმართულებით. თურქეთის პრეზიდენტი აცხადებს, რომ ის გაოგნებულია რეალურად, რომ ნაცვლად იმისა, რომ მისმა მოკავშირეებმა ნატოში მხარი დაუჭირონ წევრი ქვეყნის ბრძოლას ტერორიზმის და ტერორისტული დაჯგუფებების წინააღმდეგ, ისინი მხარს უჭერენ პირიქით მეორე მხარეს ტერორისტულ დაჯგუფებებს და მოუწოდებენ მას შეჩერებისკენ. გაეროში გაიმართება უშიშროების საბჭოს სტომა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პოზიცია ურყევია გამოსვლასთან და ჩაურევლობასთან დაკავშირებით, თუმცა გზავნილი ძალიან მძიმე და სერიოზული კრიტიკის მერე შეიცვალა, როგორც აბსოლუტურად სწორად აღნიშნე ვიცე-პრეზიდენტის მხრიდანაც, თავად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდანაც და სხვა ოფიციალური პირების, ფინანსთა და სახელმწიფო მდივნების მიერ გაკეთა ძალიან კრიტიკული, მძაფრი და ხმამაღალი განცხადებები იმის თაობაზე, რომ თურქეთის ეკონომიკას რეალურად დიდი დღე არ უწერია თუ ის არ შეწყვეტს სამხედრო ოპერაციას. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე დიდი შეშფოთების საგანი არის, უკვე ხედავთ ჩვენ ვიღებთ ინფორმაციებს ISIS-ის, ისლამური სახელმწიფოს დაეშის მებრძოლების გაქცევის კადრებს, მათი გათავისუფლების კადრებს ქურთებმა, როგორც კი სამხედრო ოპერაცია დაიწყეს თურქებმა განაცხადეს, რომ აღარ არის მათთვის პრიორიტეტი მათი დაცვა, იმიტომ რომ მათთვის პრიორიტეტია მათი ოჯახების დაცვა. დაიწყეს ტერორისტებმა გაქცევა ჯგუფებად, საერთო ჯამში იქ კონცენტრირებულია დაახლოებით რომ კონდეს წარმოდგენა ჩვენს მაყურებელს 10,000 პატიმარი, რომელიც იყო ISIS-ის მებრძოლი. მათ შორის არის მხოლოდ 2,000 უცხოელი მებრძოლი და დანარჩენი ყველა არის ადგილობრივი მებრძოლები. ხდება მათი გადინება უკვე ბანაკებიდან. სალკეულ შემთხვევებში ქურთები თურქებსაც აბრალებენ, რომ ისინი უწყობენ ხელს, რეალურად კი ნებისმიერ შემთხვევაში სარგებლობენ ამ სიტუაციით, ამ ვითარებით და ISIS-მა შესაძლოა ისევ მოახერხოს საკუთარი ძალების აღორძინება. ამ ყველაფრიდან საბოლოო ჯამში დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ყველაზე დიდი სარგებელი მიიღო რუსეთმა, რომელსაც იქ აქვს ყველაფერთან ერთად პოლიტიკურ ინტერესებთან ერთად ჩრდილო-აღმოსავლეთ სირიაში არის ძალიან სერიოზული ნავთობის საბადოები და იქ თუ
გამტკიცდება სირიის კონტროლი და ასადის რეჟიმის კონტროლი, რაც ყველაფერი დღეს-დღეის მდგომარეობით მაკეთკენ მიდის, რუსეთს რა თქმა უნდა ექნება ეს ექსკლუზივი, რომ სირიაში, აი სწორედ ამ რეგიონიდან ნავთობის მოპოვებაზე მას ჰქონდეს ექსკლუზივი, თუმცა შესაძლოა ყველაფერს ერთად საფრთხე შეუქმნას ისლამური სახელმწიფოს აღორძინებამ, რეინკარნაციამ, როგორც ნებავთ, ისე დავარქვათ. ერთი კიდევ მნიშვნელოვანი დეტალი ამასთან დაკავშირებით არის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და თურქეთს შორის დაძაბულ ურთიერთობებში არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, მძევალი, რომელსაც ქვია სახელად 50 ბირთვული ბომბი, რომელიც არის ინჯირლიკში, თურქეთში განლაგებული ამერიკის სამხედრო ბაზაზე. ეს არსენალის გატანის თაობაზე ხმამაღლა არასდროს არ მსჯელობდა არავინ, თუმცა ობამას ადმინისტრაციასაც, როდესაც დაეძაბა ერდოღანთან ურთიერთობები, მაშინ დაიწყო საუბარი ამის თაობაზე, რომ გაიტანდა ამ არსენალს, ეს არ არის ამისთვის საჭირო არის სპეციალური ბომბდამშენები, თვითმფრინავები, რომელთაც ტრანსპორტირებაც უნდა მოხდეს ინჯირლიკში, მაგრამ რეალურად ეს არის მძევალი ამ ქვეყნებს შორის ურთიერთობის, აქაც არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ამერიკა არ არის ვალდებული, რომ თურქეთისგან აიღოს ნებართვა ამის გატანაზე, თუმცა თუ კი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, ექსპერტების მიერ აღიქმება როგორც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში საბოლოო ლურსმნის ჩაჭედება, რაც თურქეთს აუცილებლად უბიძგებს სხვა მიმართულებით, რაც ჩვენთვის ასევე არც თუ ისე სახარბიელოა რეალურად. ნატოში უნდა დაალაგდეს შიგნით ეს ურთიერთობები. ევროპაში ლიდერებს დიდი თავსატეხი აქვთ, მოკლედ ამ მიმართულებით და იმიტომ რომ ტრამპის ცხელი განცხადებების ფონზე ის რაც თურქეთში ხდება, მათთვის უნდა იყოს რაიმენაირად გზები გამოძებული, მაგრამ მათ საზრუნი აქვთ კიდე სხვა ბევრი მიმართულება, ოქტომბრის ბოლო ახლოვდება. ჩვენ მაყურებელს ყოველდღე შევასწირდებით, რომ ბრექსიტი არ იწურება და ეს თემა ისევ გაგრძელდება და ამაზე საფიქრალი მათ დღეს ასევე საკმაოდ ცხელ ტემპში აქვთ, იმიტომ რომ არ მიყვარს ხოლმე ეს NGO-ების წარმომადგენლების ჟესტიკულაცია, მაგრამ მართლა თითები უნდა გადავაჯვარედინოთ, იმიტომ რომ მიდის აქტიური, ინტენსიური მოლაპარაკებები და ბოლო განცხადებების შესაბამისად გვიან ღამემდე მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, არის პოზიტივი, არის შესაძლო შეთანხმების მიღწევის ფანჯარა და შესაძლებლობა, თუმცა ორივე მხარე აცხადებს, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხია შესათანხმებელი. ევროკავშირის მხრიდან მთავარი მომლაპარაკებელი მიშელ ბარნიე აცხადებს, რომ ყველა მხარე უნდა იყოს დარჩეს ამ შეთანხმებით კმაყოფილი, რომ ეს შეთანხმება შედგეს. აქ საქმე ეხება ევროკავშირს, საქმე ეხება დიდ ბრიტანეთს და საქმე ეხება, რა თქმა უნდა, ირლანდიას და ირლანდიელებს. ახალი ვერსიით შესაძლოა ირლანდიის კუნძულსა და ხმელეთს დიდ ბრიტანეთს შორის ზღვაში იქნას გავლებული ეს საზღვარი, მაგრამ იგივე პირობები, საბაჟო წესები გავრცელდეს ჩრდილოეთ ირლანდიის სივრცეში, რაც გავრცელდება დიდი ბრიტანეთისთვის, თუმცა ეს არასრული შეფასება იქნება დღეის მდგომარეობით რეალურად მიდის ძალიან სერიოზული მოლაპარაკება, რათა შედგეს შეთანხმება. ერთი რამ შეიძლება ძალიან ცხადად ითქვას, დიდი ბრიტანეთის დედოფლის ტრადიციულ ყოველწლიურ მიმართვაში უმთავრეს პრიორიტეტად იყო გამოკვეთილი ბრექსიტის რეალიზება. პრემიერ-მინისტრი ბორის ჯონსონი, რა თქმა უნდა, განწყობილია და ამ ბრექსიტის განხორციელებისთვის ნებისმიერ შემთხვევაში დიდი ბრიტანეთი ევროკავშირს დატოვებს. ეს გადაწყვეტილება ვფიქრობ, რომ უკვე გადახედვასაც აღარ ექვემდებარება, უბრალოდ აქ არის რეალურად დროის მომენტი და ტექნიკური საკითხები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ მინდა რომ რაღაცა გავთვალო ან წინასწარ გავასწრო მოვლენებს. დღევანდელი დღე არის მართლაც გადამწყვეტი, იმიტომ რომ ხვალ და ზეგ იწყება სამიტი, ევროკავშირის ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი, რომლისთვისაც უკვე ევროკავშირმა ან უნდა იხილოს შეთანხმებული მომლაპარაკებლების მხრიდან დოკუმენტი, რომელიც უკვე ამ იურიდიულ დოკუმენტში უნდა გადაიქცეს, განცხადებები კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ყველაფერი ფურცელზე უნდა აისახოს.
რომელსაც განიხილავენ და დაადასტურებენ, შემდგომ შაბათს დიდი ბრიტანეთის პარლამენტი, რომელიც არ შეკრებილა, შაბათს ფოლკლენდის კუნძულებზე სამხედრო კამპანიის წარმოების პერიოდიდან ეს იქნება პირველი საგანგებო შეკრება პარლამენტის შაბათს უნდა განიხილოს რეალურად რა დოკუმენტი შეთანხმდა თუ არა და თუ არ შეთანხმდა, მაშინ რა მოქმედება, რა ვითარება, რა ხდება რეალურად. არის ვარიანტი რომ მიმართოს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა გადავადების თაობაზე, ეს ყველაზე მეტად მუსირებს ექსპერტებში, რომ კიდე გადავადეს ბრექსიტის განხორციელება, იმიტომ რომ არავინ არ მიიღებს შეთანხმების გარეშე გასვლას. ბორის ჯონსონი კი რჩება თავის პრინციპულ პოზიციაზე, რომ ის მზად არის 31 ოქტომბერს გასასვლელად ევროკავშირიდან, თუმცა მისთვის ესე ვთქვათ, შემზღუდველი არის კანონმდებლობა, რომელიც ავალდებულებს მას, რომ დაემორჩილოს პარლამენტის მოთხოვნას და მიმართოს თხოვნით კიდევ შემდგომი გადავადების შემდეგ. ნახოთ, როგორ წარიმართება რეალურად მოლაპარაკებები. ერთ მნიშვნელოვან დეტალზე მინდა გავამახვილო ყურადღება, როდესაც თურქეთთან დაკავშირებით მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, დიდ ბრიტანეთს ჰქონდა ყველაზე ხისტი პოზიცია და ცდილობდა რომ სტრატეგიული პარტნიორის ეს ვორდინგი ჩვენთვის დიპლომატებისთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ პოლიტიკოსებისთვის და სახელმწიფოებისთვის არის უმთავრესი, რა თქმა უნდა, და დაგმობის სიტყვა დაგმობა რეალურად ამოღებული ყოფილიყო ამ დოკუმენტიდან, რომელიც შეთანხმდა საგარეო საქმეთა მინისტრების მიერ. მაგრამ გარკვეული, ესე ვთქვათ, მსჯელობის და დებატების და განხილვის შემდეგ ბრიტანელმა დიპლომატებმა დათმეს პოზიციები და ეს ყველაფერი აიხსნება იმით, რომ ფსიქოლოგიურად, რეალურად ბრიტანეთი უკვე მზად არის ევროკავშირის დასატოვებლად და ის აღარ არის ესე მოწადინებული, მას ყავს უმაღლესი კლასის დიპლომატები, ისევე როგორც ევროკავშირის სხვა წევრ სახელმწიფოებს, მაგრამ აღარ არის ისეთი მოწადინებული და ჩართული, რომ მაინც და მაინც ყველა სიტყვაზე გამართოს ცხარე კამათი და დებატი ევროპელ კოლეგებთან და მიუშვა ეს გადაწყვეტილების მისაღებად და ეს ხისტი ენა, ესე ვთქვათ, გამოყენებული იქნა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ერთსულოვანი თანხმობით. ნახავთ, როგორ შეხვდება ამ ყველაფერს, ამ გადაწყვეტილებებს ევროკავშირის ლიდერები. უნდა ითქვას ერთი რამ, სხვათა შორის ორშაბათის შეხვედრიდან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, სამწუხაროდ მნიშვნელოვანი ფაქტი გამოიკვეთა. ამერიკის შეერთებული შტატების გარეშე ევროკავშირი თავად მაინც ვერ თამაშობს სრულფასოვანი, ესე ვთქვათ, მოთამაშის როლს. თვითონ ამ სიტყვებზე ხო იყო, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. მსჯელობა 27-ის თუ 28-ის ფორმატში ყოველთვის ურთულესია ევროკავშირში ნებისმიერი განცხადების შეთანხმებაც კი და ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში მათ ისევე როგორც კოალიციის ყოფილ წევრს ისევ მიმართეს, რომ იქნებ რაღაცა ერთობლივად მიმართოთ თურქეთის ხელისუფლებას და არა დამოუკიდებლად ევროკავშირმა რომ რაღაცა ღონისძიებები გაატაროს, ჩაერთოს. ფედერიკა მოგერინიმ განაცხადა, რომ იქ ისედაც ძალიან ბევრია შეიარაღებები, ძალიან ბევრი არმიებია, ბევრი ჯარებია და ამიტომ ევროკავშირი არც კი განიხილავს რაიმე ფორმით აქტიურად ადგილზე ჩართვას, რათა გაშორიშორება მოხდეს. სამწუხაროდ აქ ჩდება ევროკავშირის რეალურად სისუსტე, მისი დამოკიდებულება ამერიკის შეერთებულ შტატებზე, რამდენად შეძლებენ ევროკავშირის ახალი თაობის ლიდერები, ემანუელ მაკრონის ხელმძღვანელობით ლიდერობით, შემდგომი გერმანიის კანცლერის ცვლილები და ჩართვით, რომ ევროკავშირმა შეძლოს და ევროკავშირის ახალი ლიდერების ძალისხმევით, რამდენად შეძლებენ, რომ ევროკავშირმა ეს რაღაცა მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი გლობალური მოთამაშის სტატუსი შეიძინოს, ეს რთული სათქმელია, იმიტომ რომ თვითონ შიგნით სამაგიეროდ არ ერიდებიან ამერიკის შეერთებული შტატების პრინციპში ლიდერები, რომ იყვნენ აქტუალურები და ხისტებიც რიგ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში ამერიკა ჩინეთს გულისხმობს ძალიან მოკლე დროში უნდა ჩავუტიოთ ბუკა ეს გასულ კვირას ფაქტობრივად 15-ში ასამოქმედებელი სანქციები გადავადდა. ანუ ითქვა რომ დაიწყო მოლაპარაკებები. რამდენად არის ეს მოლაპარაკებები ისეთი მყარი ვთქვათ, ისე გამყარებული რომ შეგვიძლია ვთქვათ რომ 2 დღეში შეიძლება რამე არ შეიცვალოს. ეს ჩინეთისთვის დაწესებული ეს ტარიფების შემოღება გადავადებულია. ასევე მნიშვნელოვანი ტარიფების შემოღება გადავადებული არის დეკემბრის ბოლომდე, თუმცა ტრამპმა გამოაცხადა, რომ ეს არის პირველი ფაზის შეთანხმება, პირველი საფეხურის და ეტაპის შეთანხმება ჩინეთთან. ის გეგმავს ჩილეში ნოემბერში ჩინეთის პრეზიდენტთან ისევ შეხვედრას. ტრამპისთვის ამ ვითარებაში ჩანს ასე რომ მისი მუქარები ტარიფების შემოღების პრინციპი და ტაქტიკა ჭრის და ამიტომ ჩვენ და სამწუხაროდ რეალურად ის ამას ახორციელებს ამერიკის შეერთებული შტატები ახორციელებენ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან მიმართებაში ევროკავშირთან მიმართებაში მას ამ მხრივ კიდევ უფრო მეტად საშუალება მიეცა მას მერე რაც სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციამ წვანე შუქი აუნთო ფაქტიურად ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ტარიფების დაწესებას ევროპულ პროდუქციაზე, ეხება ეს გერმანულ მანქანებს, ფრანგულ ღვინოს, ყველს, ირლანდიულ ვისკის და ასე შემდეგ. ამას აუცილებლად მოყვება და საჰაერო თვითმფრინავების სექტორშიც იქნება ავიამშენებლობის სექტორშიც იქნება ტარიფები დაწესებული, რასაც აუცილებლად შემხვედრად მოყვება ბოინგთან მიმართებაში ევროკავშირის მხრიდან ტარიფების დაწესება უკვე მომავალ წელს. ევროკავშირსაც აქვს შეტანილი თავისი საჩივარი სარჩელი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. ეს ყველაფერი ერთობლიობაში არც თუ ისე სასიხარულო პროგნოზით რომ დავაგვირგვინოთ BMG-მ ამის თაობაზე უკვე ამცნო ჩვენ საზოგადოებას რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა აი ამ სატარიფო ომების დაძაბულობების გაურკვევლობების ფონზე სოფლიო ეკონომიკური ზრდის პროცენტი მნიშვნელოვნად შეამცირა, მნიშვნელოვნად დაწია და აღნიშნა რომ თუ ესე გაგრძელდება რეალურად და ამის ფუფუნება საერთოდ აღარ არის რომ პოლიტიკას გადაყვეს ეს საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობები და პოლიტიკოსებმა უნდა იმოქმედონ და სოფლიო ლიდერებმა დაუყოვნებლივ მაშინ მოსალოდნელი იქნება რომ რეალურად ძალიან ცუდ რეცესიულ პროცესებს უკუსლას შეიძლება კონდეს როგორც მთელ რიგ ინდივიდუალურად სახელმწიფოებში, ისე გლობალურ ეკონომიკაში. ჩვენ ამ დიდ სურათში გლობალური ეკონომიკის ეკონომიკის პატრონები ვართ და თავარი და წამყვანი ადგილი მადლობა ღმერთს სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ გვექნება, მაგრამ აუცილებლად ეს ჩვენზეც აისახება საბოლოო ჯამში და ჩვენს ეკონომიკურ ზრდაზეც რეალურად. ზუსტად წუთ ნახევარში და გადავალოთ თვალი ხა ევროპას და შედარებით ახლო ევროპას, რაც ეხება უკრაინას, უკრაინაში პროცესები არ ცხრება, არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაციონალისტების მიერ აქტივობა, ისინი მრავალათასიან მიტინგებს ახორციელებენ, აორგანიზებენ ყოველდღიურად და მათ უკვე ბოლოს ულტიმატუმი მიცეს უკრაინის პრეზიდენტს ზელენსკის, რათა კანონში აისახოს, კანონმდებლობაში აისახოს და გამოირიცხოს უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან კაპიტულანტურ, ესე ვთქვათ, მათი შეფასებით შტაინმაიერის ფორმულაზე ხელის მოწერა, ანუ გამოირიცხოს კაპიტულაცია და რუსეთისთვის უკრაინის ტერიტორიების დანებება. საპასუხოდ უკრაინის პრეზიდენტი რა თქმა უნდა აცხადებს, რომ ის არასდროს არ დანებებს და მათ აქვთ გეგმა A და გეგმა B.
და თუ არ შესრულდება ეს და თუ არ იქნება მიღწეული თქვა გარკვეული შეთანხმება და გარანტიები არ იქნება ნორმანდიის 4-ეულის შეხვედრაც ამისთვის იგეგმება სამიტი ნორმანდიის 4-ეულის მაშინ ის ბუნებრივია არ შეასრულებს და განახორციელებს. ასევე მნიშვნელოვანია რომ საბერძნეთის მართლმადიდებლურმა ეკლესიამ აღიარა უკრაინის ავტოკეფალია ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის და ძალიან დიდი გავლენის მქონე მართლმადიდებლურ სამყაროში თხილობს რუსეთის ეკლესია საბერძნეთის მართლმადიდებლურ ეკლესიასთან მიმართებაში, ანუ ეს პროცესი მიდის რეალურად ბუნებრივია ადრე თუ გვიან ჩვენი დროც დადგება ამის გადაწყვეტილების მიღების იმ მომენტისთვის ამ მნიშვნელოვანია რომ მზად ვიყოთ ფორმაში ვიყოთ ყევების მიმართ და ბოლოს ორი ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ჩატარდა პოლონეთში გაიმარჯვეს კონსერვატორებმა მემარჯვენე კონსერვატორებმა კანონისა და სამართლიანობის პარტია ის კვლავ რჩება ხელისუფლებაში თუმცა უკვე ნაკლები უპირატესობით რაც გულისხმობს რომ ოპოზიციური ძალების მოძლიერებას, მოგონიერებას, რაც ერთმნიშვნელოვნად აისახა კონკრეტულად უნგრეთთან მიმართებაშიც ბუდაპეშტის მერი გახდა ოპოზიციური ლიბერალური პარტიის კანდიდატი, რაც ასევე სამომავლოდ ძალიან სერიოზული ძროებისკენ მიანიშნებს და მიუთითებს, იმიტომ რომ რაც არ უნდა წარმატებული ყოფილიყო ორბანის მიგრაციულ პოლიტიკაზე დაყრდნობილი საქმიანობა, მაინც ყველაფერს თავისი დასაწყისი აქვს და დასასრული. და ამით ვასრულებთ დღეს სოფლიო როგორც ასეთის მიმოხილვას, ოღონდ ეს გაგრძელდება და დაიწყება შემდეგ 4 შაბათს ჩვეულად ბუკა პეტრიაშვილი BMG საერთაშორისო მიმოხილველის 4 შაბათის ეთერებს უნდა დაალოთ თავისება და იქამდე იკითხოთ Forbes-ზე გამქვეყნებული ბლოგები, რომელსაც ასევე ძალიან საინტერესო თემატიკით გთავაზობთ. წინ ახლა სარეკლამო პაუზა გოლდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. თავრობან ანაკლიის კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტასთან დაკავშირებით საბოლოო პოზიცია დღეს უნდა დააფიქსიროს. სავარაუდოდ წლის ბოლომდე ხელშეკრულება გაგრძელდება და კონსორციუმს მიეცემა შესაძლებლობა, რომ ვალდებულებები, რომელიც მათ ამ ხელშეკრულებით აქვთ ნაკისრი, შეასრულონ. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორის ლევან ახვლედიანის განცხადებით, მათი მხრიდან 10 ოქტომბერს ინფრასტრუქტურის სამინისტროში გაგზავნილ წერილში ზუსტად არის აღწერილი რა ქმედებები და ნაბიჯებია საჭირო იმისთვის, რომ ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი წინ წავიდეს. განათლებაზე წვდომის გაფართოების და სასწავლო გარემოს ხარისხის გაუმჯობესების მიზნით მსოფლიო ბანკმა საქართველოს 90 მილიონი евро ასისხა, რომელიც 2 ეტაპად იქნება გადმორიცხული. ევროკავშირი და FAO სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად საგრანტო კონკურსს იწყებენ. ჰესი ხადორის 3, რომლის მშენებლობის დაწყებასაც ბანკში დაპირისპირება მოჰყვა, შესაძლოა სხვა ადგილზე აშენდეს, თუკი მოსახლეობის 90%-ის მხრიდან ამ პროექტზე მხარდაჭერა არ იქნება. განაშენიანების რეგულირების ფარგლებში კი ნარჩენების კონტეინერებისათვის ადგილების გამოყოფა სავალდებულო გახდა. კანონპროექტი, რომელიც 12 წლამდე ბავშვების ავტომანქანით გადაყვანაზე რეგულაციების გამკაცრებას ითვალისწინებს, ბიუროზე წარადგინეს. სოფლად მცხოვრები ქალების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, რომელიც 15 ოქტომბერს აღენიშნა, საქართველოს ფერმერთა ასოციაციამ და გაეროს ქალთა ორგანიზაციამ ერთობლივი თანამშრომლობით აგროტურიზმის საკანონმდებლო ინიციატივაზე მუშაობის დაწყება დაანონსეს. ღონისძიებას ორგანიზატორებთან ერთად აგროტურიზმში ჩართული მეწარმე ქალებიც ესწრებოდნენ. დეტალებს ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან მოვისმენთ, შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია და გაეროს ქალთა ორგანიზაცია აგროტურიზმში საკანონმდებლო ინიციატივებზე ერთობლივ მუშაობას იწყებენ. საკანონმდებლო ინიციატივაზე მუშაობა უკვე დაანონსდა და შეხვედრას, რომელიც ფერმერთა ასოციაციისა და გაეროს ქალთა ორგანიზაციის მიერ გაიმართა, აგროტურიზმის სფეროში არსებულ გამოწვევებზე იმსჯელეს. ჩვენი ინიციატივა და ჩვენ გადმოვიტანეთ იტალიის მოდელით, კერძოდ ტოსკანასი, როგორ უნდა მოხდეს მათი ხელშეწყობა, როგორ უნდა მოხდეს ნიშანდება აგროტურისტული
ობიექტების, ასევე როგორ უნდა მოხდეს ფინანსური მხარდაჭერა. ჩვენ აბსოლუტურად ვემხრობით იმას, რომ სუბსიდირება არ არის სწორი მექანიზმი ეკონომიკისთვის, თუმცა საიდანღაც უნდა დაიწყოს ბიზნესმა და დღეს, როდესაც ესეთი მწირი არის ხელმისაწვდომობა ფინანსურ კაპიტალზე, შესაბამისად სახელმწიფოს პრეროგატივა არის, რომ დახმარება გაუწიოს. ჩვენ გვინდა რომ მივცეთ ესევე ინსტრუქცია და ეს ვთქვათ გაიდლაინი თუ რას უნდა აკმაყოფილებდეს აგროტურისტული ობიექტი, ასევე კვების ობიექტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს არის ახალი ტრენდი მთელ მსოფლიოში, ასობით მილიონი ადამიანი გადაადგილდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით და 1/3 სწორედ აგროტურისტულ ობიექტებს ეძებს. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს შეუძლია რომ ძალიან სწორი ნიშა დაიჭიროს. ახალი საკანონმდებლო ინიციატივები მიზნად ისახავს რეგიონში ტურიზმის განვითარებას, ადგილობრივი წარმოების, სოფლის მეურნეობის პროდუქტების რეალიზების სახალისებას, ქვეყნის აგროტურიზმის პოტენციალის პოპულარიზაციას, მცირე და საშუალო საოჯახო სასტუმროების განვითარებასა და ამ სფეროში დასაქმებული მეწარმეებისათვის დაფინანსებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. ამას გარდა საკანონმდებლო რეგულაციები სხვადასხვა უწყების კოორდინირებულ თანამშრომლობასაც შეუწყობს ხელს. ეს არის პირველი საკონსულტაციო შეხვედრა აგროტურიზმის კანონმდებლობასთან დაკავშირებით. აღნიშნული კანონმდებლობა მიზნად ისახავს განავითაროს მცირე და საშუალო საოჯახო სასტუმროები. ამასთან ხელი შეუწყოს ზოგადად სოფლის მეურნეობის სექტორის განვითარებას, რადგან ასეთი ტიპის სასტუმროები, როდესაც შეისყიდიან ადგილობრივ პროდუქტს, ისარგებლებენ გარკვეული შეღავათებით. დღევანდელ შეხვედრაზე მეწარმე ქალებთან ერთად ვიმსჯელეთ თუ რა გამოწვევების წინაშე დგას აგროტურისტული სფერო საქართველოში. დღეს რეგიონებში აუთვისებელია ის პოტენციალი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია რომ განვავითაროთ. ამასთან საკმაოდ დიდ პრობლემას წარმოადგენს ფინანსებთან ხელმისაწვდომობა, ინფორმაციებთან ხელმისაწვდომობა. ამ დროს კი საქართველოს აქვს პოტენციალი ამ მიმართულებით მოიზიდოს ბევრი საერთაშორისო ტურისტი. საკანონმდებლო ინიციატივის საჭიროება აგროტურიზმის სფეროში ჩართულ ქალებთან მუშაობის შედეგად გამოიკვეთა, რომელთა ნაწილიც გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტში ერთობლივი ძალისხმევა ქალთა ეკონომიკური გაძლიერებისათვის საქართველოში არიან ჩართულნი. აღნიშნული პროექტი ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს დაფინანსებით ხორციელდება. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია და გაეროს ქალთა ორგანიზაცია აგროტურიზმში საკანონმდებლო ინიციატივაზე მუშაობას იწყებს და მოკლედ დღეს ტურიზმი საქართველოში კანონმდებლობით არ რეგულირდება და ეს ამ პრობლემის გადაჭრას ემსახურება. ახალი საკანონმდებლო ინიციატივები კი მიზნად, როგორც სიუჟეტიდანაც მოისმინეთ, რეგიონში ტურიზმის განვითარებას, ადგილობრივი წარმოების, სოფლის მეურნეობის პროდუქტების რეალიზების ახალისებას და ქვეყნის აგროტურიზმის პოტენციალის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. მათ შორის მცირე და საშუალო საოჯახო სასტუმროების განვითარებას და ამ სფეროში დასაქმებული მეწარმეებისათვის დაფინანსებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. ვისთვის არის ეს შესაძლებლობა, რა ფორმით შეიძლება, რომ ტოსკანური მოდელი საქართველოში იყოს გადმოტანილი, ამაზე უნდა ვისაუბროთ ანა ფაშალიშვილთან, გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ანალიტიკოს შემოკვირდა საქმიანი დილის ეთერში. ანა, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პრინციპში სიუჟეტში ყველა ძირითადი აქცენტი, რისთვისაც ეს პროექტი კეთდება, დასმული იყო, მაგრამ მოდი უფრო გავშალოთ თემა. საიდან წამოვიდა იდეა და რა მიზანს ემსახურება? სად არის სამიზნე წერტილი, როცა ამ პროექტის დასრულების შემდეგ გინდათ რომ შედეგები იყოს აი ასეთი? დიდი მადლობა ანა პირველ რიგში მოწვევისთვის და იმისთვის რომ ყოველთვის ესე რეგულარულად აშუქებთ გაეროს ქალთა ორგანიზაციის საინტერესო ინფორმაციების აქტივობებს. დიდი მადლობა. იდეა როგორც უკვე სიუჟეტში დაწნახეთ, წამოვიდა სასწავლო ვიზიტიდან, ქონდა სასწავლო ვიზიტი მეწარმე ქალებთან ერთად იტალიაში, ტოსკანის რეგიონში და იქ ვნახეთ როგორი ძალიან კარგი მოდელი აქვს სახელმწიფო შეთავაზებული ადგილობრივი მეწარმეებისთვის, კონკრეტულად მცირე საოჯახო ტიპის სასტუმროების მფლობელებისთვის, რომლებიც იმ შემთხვევაში თუ შეიძენენ ადგილობრივი წარმოების პროდუქტს ან მეზობლის მიერ წარმოებულ სარგებლობენ გარკვეული შეღავათებით. იტალიაში კარგი ის არის, რომ 100% ადგილობრივი წარმოების პროდუქციის შეძენის შესაძლებლობა აქვს. პრინციპში ადგილობრივი წარმოება თითქმის ყველაფერს აწარმოებს, რაც ადგილობრივ ბაზარში ჭირდება. ამიტომ სრულად ადგილობრივ პროდუქტს მოიხმარენ. საქართველოში რომ ჩამოვედით, პირველ რიგში რასაც შევხედეთ, იყო სტატისტიკა. და ვნახეთ, რომ ტურიზმი ძალიან მზარდია საქართველოში ვიცით. თუმცა ტურისტების ძირითადი ნაწილი ჩამოდის თბილისში, 52%-ია თბილისში და მერე უკვე დანარჩენ, თქვათ, ქუთაისში ძალიან საკმაოდ დაბალი 2%-ის ფარგლებში, კახეთში, რომელიც გონია ძალიან ტურისტულად მიმზიდველი ადგილი არის დაახლოებით 2%-ის ფარგლებში, ისევ, ბათუმი, გუდაური შედარებით ბათუმში 29%-ის ბოლო კვარტლის მონაცემები თქვათ ახლა 2019 წლის. ანუ რეალურად ტურისტი, რომელიც საქართველოში ჩამოდის საერთაშორისო ვიზიტორი, რეგიონებში არ გადის. და თუ გადის, აი ძალიან მცირე კონკრეტულ ადგილებში.
ეს იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი, რატომაც თქვით, რომ ზუსტად ეს სოფლად ტურისტის გაყვანისთვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ხერხი არის აგროტურიზმის ობიექტებით მათი დაინტერესება. მეორე, რასაც დავაკვირდით, რომ სტატისტიკა რო ნახოთ ტურიზმის რას აკეთებენ საერთაშორისო ვიზიტორები საქართველოში. 70% ამბობს, რომ მნიშვნელოვანია მათთვის ადგილობრივი სამზარეულოს და ღვინის დაგემოვნება. და აი ეს ორი კომპონენტი ერთად ხო რომ სოფელში არის სოფლის ტურიზმი არის საკმაოდ ჯერჯერობით არ არის განვითარებული და მაგრამ ძალიან საინტერესო დიდი პოტენციალის მქონე. ძალიან დიდი პოტენციალის მქონე, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი ძალიან კარგი ადგილია საქართველოს სანახავად და ის რომ სამზარეულოა ძალიან კარგი ჩვენი ღვინო არის ძალიან კარგი და ორივე შეთავაზება რომ შეგვიძლია ესეც იყო მეორე ელემენტი და მესამე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ როცა შევხედეთ სტატისტიკას დაახლოებით 8 მილიონი ტურისტი შემოდის წლიურად საქართველოში ხო? ბოლო კვარტალში მილიონზე მეტი იყო. რასაც საქართველოს განთავსების ადგილებს თავაზობს არის მაქსიმუმ თელ საქართველოში 90,000 საწოლი ან მოთხოვნა და მიწოდება არ არის ერთმანეთთან შესაბამისობაში. ანუ აქაც ძალიან დიდი პოტენციალია. და ნუ ის რაც მოგვეწონა იტალიაში არის რომ ამ კანონმდებლობის შემოღებით ახალგაზრდები რომლებიც ქალაქად იყვნენ მიგრირებული დაბრუნდნენ სოფელში დაიწყეს აგროტურისტული ობიექტების განვითარება და ის რომ დღეს კვლევებით არა მარტო იტალიაში არამედ მთელ ევროპაში თითქმის სადღაც 10-დან 30%-მდე ტურისტი ჩადის იმიტომ რომ აგროტურისტული გამოცდილება მიიღოს. ანუ ძალიან ბევრი ელემენტი შეიკრა იმისთვის რომ აი რა ფორმა შეიძლება რომ ქართულ რეალობაში ამან საკანონმდებლო დონეზე მიიღოს ახლა აღნიშნეთ რომ თქვა იგივე იტალიის მაგალითზე იყო ის უბრალოდ რომ ყველაფერი ადგილზე ნაწარმოები იყო ჩვენთან რა გვაქვს გასაკეთებელი საიმსოდ რომ კანონმდებლობამ მოიცვას ეს ყველაფერი და მათ შორის ასეთი ფორმით წახალისებაც მოხდეს გარდა იმისა რომ ნუ ფინანსური კომპონენტიც მნიშვნელოვანია და ამაზეც გადავალთ ვისთვის შეიძლება იყოს ეს ხელმისაწვდომი და რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილოს აი კანონი რაზე უნდა შეიქმნას და რა შეღავათებზეა საუბარი. ანუ ბევრი მიმსჯელეთ უნდა ყოფილიყო ეს კანონი, უნდა ყოფილიყო დადგენილება, უნდა ყოფილიყო გარკვეული პროგრამა, რომელიმე სააგენტოსი, თუმცა კანონი რატომ არის მნიშვნელოვანი? არის ძალიან მულტისექტორული საკითხი. ერთის მხრივ ეკონომიკის სამინისტროს ჩართულობაა ძალიან მნიშვნელოვანი თავისი ტურიზმის ადმინისტრაციით და სააგენტო თქვა აწარმოეს საქართველოში. მეორე მხრივ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადგილობრივი პროდუქციის წარმოების წახალისება სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრეროგატივა. ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის სამინისტროს როლი. აი გუშინ შეხვედრაზე გამოწვევებზე ვსაუბრობდით, ინფრასტრუქტურული გამოწვევები არის ძალიან ბევრი. კიდევ ხო, გზები არ არის, ტრანსპორტი არ არის. ანუ იმდენად მულტისექტორული საკითხია, რომ მხოლოდ ერთი სამინისტროს პროგრამა ამას ვერ და ერთი სამინისტროს ძალისხმევა ამას ვერ დარეგულირებს. საჭიროა საკანონმდებლო დონეზე რეგულირება და მით უმეტეს თუ ჩვენ გადასახადების შეღავათიანი სისტემით ამ მხრივაც წავალთ, მით უმეტეს უკვე აუცილებელი იქნება საგადასახადო კოდექსში შესაბამისი ცვლილებების შეტანა. ამაზე თოცა მსჯელობდით, რამდენიმე მოდელია მსოფლიოში არის საგადასახადო შეღავათების მოდელი, არის წახალისების მოდელი და ასე შემდეგ. აი ახლა ვართ იმ მსჯელობის ეტაპზე, რომელ მოდელს აირჩევს საქართველო. და ჩვენც ეს განხილვები იქნება უკვე შესაბამისად საკანონმდებლო ორგანოში და ამ ტიპის, მაგრამ კიდევ ერთი კითხვა, ფინანსები ვახსენე, რომელიც ამ პროგრამის ფარგლებში ასევე იქნება ერთ-ერთი წახალისების მექანიზმი და რეალურად საჭიროების გამოხმაურება, რომლის წინაშეც დღეს არიან იგივე უკვე სოფლად ცხოვრობი ადამიანები, ან ისინი ვინც თქვა სურვილი აქვს და რაღაცა ეძებენ, შემდეგ თვითრეალიზება როგორ გააკეთონ დედაქალაქში ან ქალაქში მცხოვრებლებმა სოფლად. დაახლოებით რა ტიპის თქვა დახმარებაზეა საუბარი, თუ გაქვთ უკვე შესაბამისად მოძიებული ეს დაფინანსება სახელმწიფოს წილი რა შეიძლება იყოს ამაში, რა შეიძლება იყოს გრანტების წილი, თქვა კერძო სექტორში შეიძლება ჩაერთოს და რა არის საჭირო იმისათვის რომ თქვა პოტენციურმა მსურველმა ადამიანმა ეს დაფინანსება მიიღოს, იმიტომ რომ თქვენ ჩავთვალთ რომ ბევრი კომპონენტი არის საგასათვალისწინებელი და ესე თქვა რაღაცა მოწმენდილ ცაზე თუ კი არ არის გზა ამ სოფლამდე მისასვლელი, თუ კი არ არის შესაბამისი ინფრასტრუქტურა მოწესრიგებული და ასე შემდეგ ვერ დაიწყება ხო, იმიტომ რომ რაღაცა კონტექსტთან ამოგვეჯილოთ არ შეიძლება რომ ეს განვიხილოთ. ცხადია, ეხლა გზა ყველგან პრობლემა არის სოფლებისადაც უკვე არის მოწესრიგებული, ისინი უფრო მალე მიიზიდავენ, უფრო მეტ ტურისტს ხადია და ნუ ეტაპობრივად მოხდეს სხვა პრობლემების მოწესრიგებად. ფინანსები ეხლა სტრაფი კვლევა გავაკეთეთ, არ გავაკეთებია რამე ძირეული კვლევა. სტრაფი კვლევის თანახმად ძირითადი ფინანსები ჭირდება კაპიტალურ სარემონტო საშუალებებს, ნუ ვიცით რომ სველი წერტილების პრობლემა საკმაოდ ფართოდ გავრცელებული საქართველოს რეგიონებში ღია ტიპის სველი წერტილები გვაქვს. 60% კანალიზაციის პრობლემაც აქვს. კანალიზაციის პრობლემა, ანუ ესეთი ტიპის კაპიტალურ დანახარჯებზე იქნება თანხები საჭირო. თუმცა სახელმწიფოს ეხლაც აქვს გარკვეული პროგრამები, ანუ მცირედ საოჯახო ტიპის სასტუმროების
დახმარების პროგრამები აქვს, საგრანტო სოფლის მეურნეობის საგრანტო პროგრამები აქვს. თუმცა რადგანაც ეს არ არის სისტემატიზებული ერთმანეთთან კავშირში არ არის ჯერჯერობით მოყვანილი, ამიტომ არის რომ ვერ ვხედავთ სწრაფ ეფექტს, რაც აგროტურიზმის კანონმდებლობამ სხვა ქვეყნებში გააკეთა და რაც ის იმედი გვაქვს რომ საქართველოშიც მოხდება, არის რომ მოხდება დაკავშირება და ეფექტიანობის გაზრდა. ანუ ამ ორი დარგის ერთმანეთთან ტურიზმმა უნდა განავითაროს სოფლის მეურნეობის პროდუქტის რეალიზება და პირიქით, ანუ ფერმერს არ უნდა უწოდეს შორი მანძილის გავლა იმისთვის, რომ თავისი პროდუქტის რეალიზება მოახდინოს. ორი თქვათ გრანტის ერთად მოძიება, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს ერთიანი. ხო, ზუსტად აი ამაზე მიდის ახლა მსჯელობა სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ რა პროგრამა შეიძლება ისეთი გაკეთდეს შევთავაზოთ ჩვენს მოქალაქეებს, რომ ორივე კომპონენტს ითვალისწინებდეს, ან უკვე არსებულ პროგრამებში იქნებ თუ აგროტურისტული ობიექტის დაფინანსებაზე შეგაქვს უფრო დამატებითი ქულა მოგენიჭოს და ასე შემდეგ. ანუ ამაზე მიდის და კერძო სექტორმაც უკვე ნახეთ რამდენიმე მაგალითი რომ ესეთი ტიპის სესხების გაცემა დაიწყო, უფრო მეტი ინტერესი იქნება, იმიტომ რომ გვაქვს კონსულტაციები კერძო სექტორთანაც და რამდენიმე უკვე საფინანსო ორგანიზაცია მზად არის რომ პროდუქტი შესთავაზოს ცალკე, სადაზღვევო კომპანიები მზად არიან რომ სადაზღვევო პაკეტები შესთავაზონ, ანუ საკმაოდ ინტერესი არის. ძალიან საინტერესო პროექტია და ძალიან საინტერესო განხილვები გველდება პარლამენტში და მე ველოდები პირველ ბენეფიციარს, რომელიც ამ ყველას იქეთ ისარგებლებს და დარწმუნებული რომ თქვენ ამ ყველაფრის რეჟიმში, როცა იქნებით მაკონტროლებელი ორგანიზატორი და თანამონაწილე, ძალიან საინტერესო ამბებს გაგვიზია ერთხელ და ჩვენ ძირის სიამოვნებით გიმასპინძლობთ. მადლობა რომ ვიყავით დღეს ჩვენთან ერთად ანა ფაშალიშვილს გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროექტის ანალიტიკოს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. მოით ახლა გრძელვადიან ამინდის პროგნოზს გადავხედოთ და ძალიან საინტერესო ფინალური ბლოკი გელოდებათ ჩვენს ეთერში დაგველოდეთ. წლის წინ ერთი იდეით და დიდი ენთუზიაზმით დაფუძნებული ლიტერატურული პრემია წლის მთავარი ლიტერატურული მოვლენის ტიტულის მფლობელი თავადაც მალევე გახდა. ამ განსაზღვრების შემდეგ ადვილი მისახვედრია, რომ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში 2003 წელს დაფუძნებულ საბაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც წელსაც არ ღალატობს ტრადიციას და 2019 წელს საუკეთესო წიგნებსა და ავტორებს ჟიურის დახმარებით 8 ნომინაციაში გამოავლენს. 8 ის წინასწარად შეგვიძლია ვთქვა. წლევანდელ ფინალისტების სიაზე სულ რამდენიმე წუთში მოგიყვებით, 6 ნომინაციის წევრები გვეცოდინება. ქართული თარგმანის ნომინაციის ფინალისტებს მოგვიანებით ოქტომბრის ბოლოს გაგვისაჯაროებენ და ტრადიციულად ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის გამარჯვებული უშუალოდ დაჯილდოების ცერემონიაზე გახდება ცნობილი. საბა 2019 ამბები უნდა მოგიყვეთ ჩვენი სტუმრების დახმარებით. კატი ამაღლობელი საბას დამფუძნებელი და ერინა ჯავახაძე საბას დირექტორი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. აქვე დავაანონსებ, რომ ის სია, ვინც საბას ნომინაციაში მოხვდა, აუცილებლად საქმიანი დილის ეთერიდან უნდა მოისმინოს ჩვენმა მაყურებელმა, მაგრამ სანამ ბოლო ტკბილ ლუკბაზე მივალთ, წლევანდელ დაჯილდოებაზე მინდა კითხოთ, როგორ მიდის ორგანიზების საკითხები, როდის იქნება, რა დეტალები არის, ეს რომ გაგვიზიაროთ პირველ რიგში. მოგესალმებით, წელს საბა მე-17 ტარდება, დაჯილდოების ცერემონია გაიმართება ნოემბრის ბოლოს, მაქსიმუმ დეკემბრის პირველ კვირაში. გვაქვს სიახლეებიც, ჟიური აქტიურად მუშაობს უკვე მეხუთე თვეა. ამიტომაც მხოლოდ 6 ნომინაციის ნომინანტები არის ცნობილი დღეისათვის. ორ კვირაში, როგორც თქვით, ქართული თარგმანის ნომინანტებიც იქნებიან ცნობილი. ერთი სიახლე არის, დავამატებ წლევანდელ საბაზე, რომ გაიზარდა საპრიზო ფონდი. 4000 ლარის ნაცვლად ლაურეატები მიიღებენ ძირითად ნომინაციებში 6000 ლარს, ხოლო წვლილისთვის 8000 ლარის ნაცვლად 10000 ლარს. ყველა და არ მიხსენებია, რომ წლის მთავარი ლიტერატურული ღონისძიება ხდება ხოლმე საბა. წელს იყო რაღაც რისკები, რომ შეიძლება და არ ჩატარებულიყო. რამდენად ხართ კმაყოფილი იმ პროცესით, რაც ახლა მიდის და როგორი იქნება, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ყველაფერი უკეთესობისკენ არის, რომ ჯილდოები იზრდება, ნომინანტები ძალიან საინტერესოა. ამას გაიგებს ჩვენი მაყურებელი. როგორ მიდის ორგანიზების საკითხი და წელს რა ასეულდება? ორგანიზების საკითხი ნორმალურად ჩვენ პრინციპში ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში ერთმანეთს კვეთს და ამიტომ ძალიან გლობალურ პოლიტიკურ და გეოპოლიტიკურ ნაწილში ვარ გადავიდეთ. ლიტერატურაც მიბმულია ჩვენ გვინდა არ გვინდა. საბა ყოველთვის იყო თავისუფალი, ყოველთვის იყო დამოუკიდებელი. ყველანაირი კონიუნქტურისგან, მათ შორის ხელისუფლებების კონიუნქტურისგან ამ 17 წლის მანძილზე ძალიან ბევრი რამ გამოვიარეთ, მაგრამ მან ამ ლიტერატურულმა პლატფორმამ თავის დამოუკიდებლობა არაერთხელ დაამტკიცა და ახლაც დაამტკიცებს.
პრინციპში წელს საფრთხე იყო გულწრფელად რომ შევხედოთ ძალიან ბევრი ლიტერატურული აქტივობის ჩავარდნის მთელ საქართველოში და ეს იყო ხელისუფლების ესეთი ან უგუნური ან გეგმაზომიერი შეგნებული შეტევა ქართულ კულტურაზე და ლიტერატურაზე, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად ვეცადეთ ყველამ რომ დაგვეცვა ის მონაპოვრები, რაც ქართულ ლიტერატურაში ამ 17-18 წლის მანძილზე გქონდა, მათ შორის საბამ. და ძალიან გვიხარია რომ ლიტერატურული წლით რამდენად ხართ მაყოფილი ახალი წიგნებით, ავტორების ნამუშევრებით, რომელიც წლევანდელ საბაზე ეს უკვე მკითხველი უნდა იყოს მაყოფილი. პირველ ყოვლისა მე ამ შემთხვევაში ვერ გამოვყოფ ასე წლებს, ყოფილა წლები, თუ ასე როგორც სომელიე შევხედავთ, რომელსაც ისეთი მოსავალი ქონია ლიტერატურული, სადაც ვარსკვლავური ავტორები და წიგნები ეჯახებოდნენ ერთმანეთს და ძალიან მძიმე ყოფილა ჟიურისთვის გარკვეული ვერდიქტის ხო არის ესეთი მეტნაკლებად ესეთი რთული წლები წელსაც რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ყველა წიგს თავის მკითხველი ყავს თავის გულშემატკივარი ყავს და ჩვენ სულ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ საბამ არა მარტო რაღაცა მეგობრულ ნათესაური გულშემატკივრობა შესძინოს წიგნსა და ავტორს, არამედ მკითხველის, ნამდვილი მკითხველის გულშემატკივრობა და ეს გულშემატკივრობა იყოს შეიძლება სრულად უცნობი მკითხველის გულშემატკივრობა ავტორისადმი. და ეს ნელ-ნელა იწყება ის რომ საბას ნელ-ნელა რა უკვე დიდი ხანია რომ საბას გამარჯვებული ავტორები შეიძლება ლიტერატურულ ბაზარზე ან კითხვა საქმიან დილას რო შეეფერება ისეთ უკვე ბიზნეს ელემენტს ვიძახი ეს დიდი ის არ არის საქმე ბაზარი რასაკურველია მაგრამ გაყიდვების ასე ვთქვათ მაჩვენებელი მკვეთრად იზრდება ხოლმე ჩემ პირველი რეაქცია ის არის ხოლმე რა წიგნი მაქვს წასაკითხი როცა საბას ნომინატებს ვეცნობი და მე მგონი მაყურებელი ყველაზე მეტად ამას ელოდება ყოველთვის სოციალური ქსელიც ამას აჩვენებს მოდი დავიწყოთ გამოცხადება იმ სიის ვინ არიან წლევანდელ საბაში 6 ნომინაციაში და დავიწყოთ წლის საუკეთესო რომანით. წლის საუკეთესო რომანი აკა მორჩილაძე კუპიდონი კრემლის კედელთან ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა ზურაბ ქარუმიძე უნტერე განგმოგზაურობა ევროპაში გამომცემლობა ინტელექტი ივა ფეზუაშვილი ფსკერის სახარება გამომცემლობა ინტელექტი. 3 ნომინაცია გვაქვს ამ მიმართულებით წლის საუკეთესო პროზაული კრებული. ინა არჩუაშვილი მე ახლა არავის ველოდები გამომცემლობა ინტელექტი ზალ სამადაშვილი ოსტატთან შეხვედრა გამომცემლობა ინტელექტი ნატო დავითაშვილი დაბრუნება ადამიანები და სხვები ქარჩხაძის გამომცემლობა გურა მეგრელიშვილი საქართველოს ალტერნატიული რუკა გამომცემლობა ინტელექტი. წლის საუკეთესო პოეტური კრებული. ბექა ახალაია მტრედების იონა გამომცემლობა ინტელექტი ზაზა ბიბილაშვილი ფაზლი ნოდარ დუმბაძის გამომცემლობა ეთერ თათარაიძე 2 3 4 გამომცემლობა მერიდიანი. 6 ნომინაცია გვაქვს წლის საუკეთესო ესთეტიკა და დოკუმენტური პროზა. ირაკლი მახარაძე კანვოი რუსეთის იმპერატორთა ქართველი მცველები ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა ნინო ლომაძე ვაშლის ბაღები გამომცემლობა ინდიგო დავით წერედიანი თემა და ვარიაციები გამომცემლობა ინტელექტი სალომე ბენიძე, დინა ოგანოვა, შიროუს წიგნები ბათუმში, ლანა ღოღობერიძე, გამოსვლები, ინტერვიუები, წერილები, საქართველოს კულტურის პალატა, სულხან სალაძე, უცნობი ძველი აჭარა, გაზეთი ბათუმელები. კიდევ ერთი ნომინაცია, ეს მეხუთე ნომინაცია, წლის საუკეთესო ლიტერატურული დებიუტი. 2 ნომინაცია დარჩა. ნილ სიმეონი, იგივე გიორგი მასხარაშვილი, 14 კრისტალის თეორია, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა, ნეფერტარი იგივე ნინო ჭიპაშვილი, ბედუინი, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა, თემურ ბაბლუანი, მზე მთვარე და პურისყანა, მანუშაკა მელოდება, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა, დავით გორგილაძე, ღმერთი სამსახურშია, გამომცემლობა ინტელექტი, ილია ჭანტურია, ნინოშვილის 25 გამომცემლობა ინტელექტი. და მე-6 ეს არის წლის საუკეთესო პიესა. მიხო მოსულიშვილი, ობობა ელექტრონული გამომცემლობა საბაქომჯი, ბასა ჯანიკაშვილი, სულები და თანამოაზრეები, გამომცემლობა ინტელექტი და ალექსანდრე ლორთქიფანიძე, დისტოპიესები, წიგნები ბათუმში. ცალსახად ძალიან საინტერესო ჩამონათვალია და დარწმუნებული ვარ, რომ მოლოდინი საბას მიმართ კიდევ უფრო გაიზრდება. რჩება 2 ნომინაცია, როგორც წარდგენაში ვახსენე, რომელიც 2 კვირაში გვეცოდინება ვინ არიან ამ სიაში და ბოლო ჩვეული ნომინაცია განსაკუთრებული წვლილისათვის, რომელიც დაჯილდოებაზე გახდება ცნობილი. რა შეგვიძლია დამატებით უთხრათ მკითხველებს
ავტორებს ამ წლევანდელ საბასთან დაკავშირებით? კიდევ ერთი ნომინაცია უნდა ყოფილიყო წლის საუკეთესო ლიტერატურული კრიტიკა, მაგრამ სამწუხაროდ წელს მხოლოდ მიუხედავთ იმისა, რომ 2 წლის მოსავალი შეაჯამა ჟიური, მხოლოდ 2 წიგნი შემოვიდა და ძალიან სამწუხარო ამბავია ეს. იმიტომ რომ ჩვენ სპეციალურად გამოვყავით კრიტიკის ნომინაცია, რომ წაგვეხალისებინა ეს დარგი. ნუ კრიტიკა არის 2 ნაწილისგან შედგება, კლასიკური სამუშაოსგან, დიდ ავტორებზე, ძველ ავტორებზე, თეორიული ნაწილისგან და თანამედროვე ლიტერატურისგან, ერთგვარი რეცენზიების. ამ 2 წლის შარშან, როდესაც ფრანკფურტის გამო ჩვენ თქვით, რომ დავაპაუზებთ, კი არა მოვიღებთ, ანუ შემდეგ წელს განვიხილავთ 2 წლის ნომინაციას, ნომინირებულ წიგნებს კრიტიკაში. მივიღეთ სულ 3 წიგნი ამ 2 წლის განმავლობაში. აქედან ერთი უბრალოდ მიზეზთა გამო ვერ აკმაყოფილებდა ნომინაციის კრიტერიუმებს. მეორე ნახევრად აკმაყოფილებდა და ასე ვთქვათ ამ წიგნებზე კი არ არის საუბარი. ანუ ვერ შედგა სამწუხაროდ, ვერ შედგა მოკლესია. რატომ ვერ მოხერხდა რომ იმიტომ რომ წარმოდგენილი წიგნები მოკლესიაზე ცოტა იყო თან ამავე დროს. ხო და რატომ არ გვაქვს საკმარისი თქვა ეს არის უკავშირდება ჩვენს კრიტიკულ აზროვნებას. ზოგადად კრიტიკული აზროვნების უნარს და როდესაც ქვეყანაში არის პრობლემა კრიტიკული აზროვნების, მისი პროდუცირებაც წიგნების სახით რთულდება და მძიმდება და ამას ძალიან დიდი გულის ტკივილით ვიძახი. საბა მე იმედი მაქვს რომ ამდენი წლის შრომის შემდეგ მაინც აჩვენებს იმ შედეგს, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრი მიმართულებით არის მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა მითაკითხათ იმისაც რომ პირველ რიგში ჩვენთან შედგა ამ სიის პრეზენტაცია, რომელსაც ასეულდნენ ავტორების და მკითხველებიც. იმედი მინდა გავთქვა რომ ყველა ამ ავტორის ნამუშევარს უფრო მეტი ადამიანი გაეცნობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია საბას არსებობა იმ ფულადი ჯირდოს გარდა, რომელიც მწერლებისათვის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რაღაც რატიმას აღნიშნა რომ არ აქვს ჩვენ დიდი ბაზარი, ანუ ბუნებრივად არა ვართ ისეთი ენის პატრონები, რომელსაც ბევრი წაიკითხავს საქართველოს მიღმა და ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ამ ფორმის ახალისება, საბას არსებობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ავტორებისთვის და მკითხველებისთვის, რომელსაც ესე გამზადებული რაც ჩვეულებრივი სია არის, რა შეიძლება წაიკითხონ უახლოეს მომავალში. მადლობა იმისთვის, რომ შეგეღავით ჩვენთან ერთად. მშვიდობები დაჯილდოებამდე. დაჯილდოებამდე. ხო, კიდევ ერთი ნომინაცია გვაქვს გამოსაცხადებელი და ამასაც აუცილებლად გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს. წარმატებებს გისურვებთ და თქო და ყველა ავტორს, ვინც ამ მოკლესიაში არის მოხვედრილი და მათ ვისაც უახლოეს მომავალში აქვს სურვილი, რომ საბას დაჯილდოებაზე თუნდაც ამ ფორმით მოხვდნენ, წარმატებას გისურვებთ. რატი ამაყურებელს საბას დამფუძნებელს და ირინა ჯავახაძე საბას დირექტორს მასპინძლობდით დღევანდელი საქმიანი დილის ბოლო ნაწილში და მათთან ერთად უკვე დაგემშვიდობოთ ამ არაჩვეულებრივი ამბებით. ხვალ დილის 8 საათამდე წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები BM-წერტილი ჯიზე. ბედნიერ დღეს გისურვებთ.